Hallo Bam, wo gesagt mir bitte diesmal Banino. Ich würde am dem Twist in Konda Tours der Bischofdra. Ich bin schon da der Zikle Lektie bisa, da ich sie Lektie schon da das Ort Kinos Kyoto se gidit, Regisseurebtan da Operatorebtan, am das mir macht so sich Operatorebtan sichnen. Ich sie Lektie schon da da, ich glaube vom sein Interesse auch Galgazebtan Konda Sakme, da mir gznobdi ro mat Interesse didi Konda. Ага, ბუნებრივია ესეთი ხელოვნების დარგი, ესე ხელოვნების სფერო, როგორც არის კინემატოგრაფი და კონკრეტულად კინო, რა თქმა უნდა, ითხოვს სინთეზურ განათლებას. ეს არ არის ისე, რომ თქვათ, კარს დააყენებ და რაღაც შინარს განახორციელებ, აქ არის აზროვნების ძალი ურთულეს სისტემა, მოიხსენებათ აზროვნება, სწორედ სინთეზირებით იწყება, დაკავშირებებით და სწორედ დაკავშირებების სისტემის მეთოდოთ ქცევა, ჩემთვის თავარი ამოცანა. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგესალმები და პატარა გაფრთხილებას წინასწარ გეტყვით, რომ ცოტა რთული მოსასმენი შეიძლება იყოს ჩემი საუბარი. შევეცდები, რა თქმა უნდა, მასალითაც წაგეხმაროთ, ანეკდოტებიც მოგიყვეთ გარკვეულ თასეთ, მაგრამ არ იქნება იველი მოსასმენი წინასწარ განეწყვეთ, იმიტომ რომ ცოტას ვიფილოსოფოსებთ, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ საზრის ვეძებთ, საზრის ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში და თვალით აზროვნება კიდევ ალბათ პირველი მომენტია. რომელიც არსებობს ადამიანში ყველაზე წამყვანი სწორედ თვალითაზრუნება მგონია მე ქართული წვილა არ ამობს ასჯერ გაგონილს ერთხელ ნანახი მირჩევნიაო რა ხოდა რადგანაც ერთხელ ნანახი გირჩევნია უნდა ვიცოდეთ რას უყურებთ იმ ერთხელ ან საბოლოო ჯამში ხშირადაც მაგრამ ეს გაცნობიერება ერთია რომ დაინახო და მეორე აღიქვა და სწორედ აი ამ კუთხით შემეცდები დღეს ვისაუბრო თქვენთან არ ვიცი რა გამოვა, მე თვითონაც გარკვეული სჭირდება, თუმცა სალექციო მუშაობის უდიდესი მე ვფიქრობ გამოცდილება მაქვს, მაგრამ მაინც გარკვეული პატარა ღელვა მაინც არის, ხა ვერაფერს ვერ იზამ, ფაქტია ეს ასეა. დავიწყოთ იმით, რომ თვითონ ის სფერო, რომელსაც მე ახლა ვეხები, თვალითაზრუნების სფერო, დიახ, ხას არ მხოლოდ მხატვრობა, თვალითაზრუნების სფერო მოიცავს ბევრ სხვა შრეს, ძალიან სერიოზულ შრეებს და ამავე დროს მოიცავს ადამიანის შინაგან პროცესებს, ისეთ პროცესებს, რომელსაც ჩვენ შეიძლება ვერც ვიცნობირებთ გარკვეულ თვალსაზრისით, თუმცა ჩვენ ცხოვრებას განაგებს აბსოლუტ გამშველას ყველანაირად. და ძალიან ბევრ ამასაც ჩვენ ვაკეთებთ, ხშირად არ ვიცნობირებთ. ეხლა ვიღაცა ეტყვის, რაში მჭირდება ხელოვნებაში გაცნობიერების პროცესი. უკაცრავად, ეს არ არის სწორი პოზიცია. მე ვფიქრობ, რომ ბევრ ამე უნდა იცოდეს სწორედ, იმიტომ თუ კი ხელოვანი ქვია, რომ შემდგომ მე ეს დაარღვიო ის, რომ იცი. ზი თუ არიცი ვერ დაარღვევ. სიამოვნებას ვერ მიიღებ დარღვევის გადახოლო. სიხარულები დარღვევისა დიდ ხელოვნების იმპულსებს ბადებს. ამიტომ ჩვენ ბევრი ამ უნდა გავიცნობთ მე დარღვევის სიხარულის განცდა რომ მოვიპოვოთ. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა მე არქეტიპულ სახეებზე მინდა ვისაუბრო, შეძლების დაგვარად შევეცდები საზრუნო მოტივაციები გამოსაზრუნო და დავიწყოთ კონკრეტულად. ჩემი ამოცანა ის არის რომ დაგანახოთ პოლარობები, საპირისპიროები და დაპირისპირებები და შემდგომ გარკვეულ პრინციპად ვაქციოთ ეს. მე რა უნდა გითხრათ რომ ძალიან მიყვარს გერმანული ფილოსოფია კონკრეტულად, სიცოცხლის ფილოსოფია კონკრეტულად, ჩემი უსაყვარლესი ფილოსოფოსი პირდაპირ გეტყვით ეს არის შელინგი, რა ვქნა ახლა. მე არაპროფესიონალი ვარ, რა თქმა უნდა, დილეტანტი ვარ ამ თვალსაზრისით, მაგრამ ხატვრობაში მე მგონი არა ვარ დილეტანტი, აქედან გამომდინარე დავაკავშირებ მაგას ერთმანეთთან და რა გამომდინარე თქვენთან ერთად გავსაზრდოთ. მოკლედ, მე ახლა ამ წუთში შელინგზე ვლაპარაკობ, ძალიან მარტივ რაღაცებზე. აი, მეც და თქვენს ნორმალურ ადამიანს გვაქვს ორი ხელი. ორი. მარჯვენა და მარცხენა. ახლა ჩემთვის უფრო ძვირფასი მარცხენა, იმიტომ რომ მეც არ ციეო. აქედან გამომდინარე ბუნებრივია ამ ორ რაღაცა გამოვლენა შორის ორ ყურზე, ორ ნესტოზე, ორ თვალზე არ ვლაპარაკობ. ეს კიდე ცალკე თემა, ამაზე ვერ ვისაუბროთ. მოკლედ ეს ორი არსებობს. ორი არსებობს და არსებობს საწყისიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ამას ცოტა უფრო ღრმად ჩავხედოთ, კიდე უფრო ღრმა თუ შევალთ, თუ უფრო ღრმად შევალთ, აღმოვაჩენთ, რომ ეს ორი, ეს ტრადიციულად არსებული პოლარობაა, რომელიც ფაქტობრივად თლიანობას ქმნის. თუ გიყვართ პლატონი და განსაკუთრებით კარგად დაგიმუშავებიათ, ყოველშოთა ჩახედავთ მაინც მის ნადიმს, იქ არის ლაპარაკი ერთ არაჩვეულებრივ უცნაურ მოვლენაზე, მას ანდროგენი ქვია, ესე გაერთიანებულია მამაკაცური და დედაკაცური საწყისი, ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია ეს, მაგრამ ეხლა ამაზე არ ლაპარაკობ. მე ამ არქეტიპულ სახეს შევეხები ცოტა სხვა კუთხით. აი ცოტა ეს ორი, მარცხენა და მარჯვენა, ან პლუსი და მინუსი, როგორც გინდათ, ინი და იანი, არ ვიცი როგორც გინდათ, მაგრამ მე ამ შემთხვევაში უფრო ევროპული ტიპის არქეტიპებით ვისაუბრებ და გეტყვით რომ თქვა იგივე ძველ ანტიკურ სამყაროში ყველას გაქვთ რა თქმა უნდა მეტაკლებად მითოლოგია საკითხული ალბათ იცით პრომეთე ხო პრომეთეს სახე იცით ასევე მისი ძმის სახე პრომეთეს ძმა ყავდა მას ერქვა სახელად ეპიმეთეოსი ეპიმეთე და პრომეთეოსი პრომეთეოსი და ეპიმეთეოსი ეხლა ეს უცნაურია უმეტეს შემთხვევაში არ ფიქრობენ ხოლმე ამ სახელებში რა საიდუმლოა ჩადებული რა თქმა უნდა ძალიან დიდი საიდუმლოა ჩადებული პრომეთე ნიშნავს ვაზროვნებ და მე რომ მოქმედებ ხოლმე ეპიმეთე ნიშნავს
მოქმედებდა მერე ვაზროვნებ. უკვე საინტერესოა რა. ესე იგი ფაქტიურად დედუქციური ინდუქციური, ასე ვთქვათ, თუ შერლოკ ჰომსთან წავალთ აკეთე გავითამაშებთ ხო ფილოსოფიურ ამ ტერმინს, თუ ამ კუთხით დავაკავშირებთ. აი ესე დედუქციური და ინდუქციური უბრალოდ პრომეთიანული და ეპიმეთიანული ცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანია. ეხა ყოველას ეგიმება ხობა ეპიმეთეს კი სულელი ყოფილა. არავითარ შემთხვევაში ეპიმეთეს სულელი, თუმცა რა თქმა უნდა მითებში სულელად არის გამოყვანილი, იმიტომ რომ სწორედ მას ბრალდება, სწორედ იმ საშნელი ყუთის, პანდორეს ყუთის გახსნა, სადაც მთელი უბედურება გამოვარდა ერთი იმედის გარდა. ხო? ასე რომ რეალურად ეს არის ძალიან საინტერესო, ძალიან ღრმა ჩემის აზრით არქეტიპული სახე. ეპიმეთე და პრომეთე. ესე იგი ჯერ აზროვნებლა ქმედება, ან ქმედებიდან მერე დასკვნის გამოტარა. თუ დავაკვირდებით დღევანდელი ადამიანი ზედმეტად ეპიმეთეს კულტურით ცხოვრობს, განსაკუთრებით რაციონალური ცნობიერების დაბადების შემდეგ. მარტივად რო თქვა, ცდის მერი ადამიანი, როგორც კი ჩამოყალიბდა, თუ დააკვირდებით, სხვა შორის არის ასეთი ძალიან საინტერესო მე-13-მე-13 საუკუნის დიდი ალქიმიკოსი და ამავე დროს დიდი ფილოსოფოსი და სქოლასტიკოსი მამა არის, როჯერ ბეკონი. იგი ამბობს, რომ დასაინტერესო რამე სამს დააყენოთ და ეს იმას ნიშნავს, ღმერთი აიძულო დასმულ შეკითხებზე გასცეს პასუხი. ცდა დააყენო და მერე გამოიტანო დასკვნა, ეს იმას ნიშნავს, რომ მოიქცე როგორც ეპიმეთე, არა? მოახდინო რაღაცა გარკვეული ფაქტის პროვოცირება და მერე დასკვნა გამოიტანო აქედან. ესე იგი, თურმე აღმოჩნდა, რომ ის ცნობიერება, რომელსაც სამეცნიერო ცნობიერებას უწოდებთ, რეალურად ეპიმეთეური ცნობიერება. ესე კიდე ეს პოლარობა კიდე გამოიკვეთა, მაგრამ მე ამას კიდე გავაღრმავებ. შემდგომ, რა თქმა უნდა, სხვა რელიგიებს და სხვა კულტურებში ეს ძალიან აქტიურად ჩანს, იგივე თუნდაც თუ ავიღოთ ბიბლიაში თუ წავალთ, ბიბლია ამას არაჩვევად გველაპარაკება. თუნდაც ორი ძმის სახით, ორი ძმის საკითხი საერთოდ მნიშვნელოვანია და ძმა საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი არქეტიპული ხაცსახია. Ну, ბიბლიაში რა თქმა უნდა ძმებზე რო ლაპარაკობთ, ყოველას გახსენდა ალბათ კაინი და აბელია რა. ბუნებრივია რა თქმა უნდა. თუ ბაირონის კაინის გაქვთ საკითხული, ხა უბრალოდ ეს რომანტიკული არაჩვეულებრივ საინტერესო თხზულება გახლავთ, ძალიან მნიშვნელოვანი, გარკვეულ თვალსაზრისით კეთილი განწყობითაც კი ამ ფაუსტური სულის მიმართ. უი, წამოს და ფაუსტურზე მე რეფილაპარაკებ. ნუ ძალიან მნიშვნელოვანი ფაუსტურზე ჩემი დღეს და ჩემი საუბრის სწორედ თემაზე ერთად ფაუსტური იქნება და ამას მე მეხვდებით რატომ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ კაინის სახე მასთან, ბაირონთან თან აქტუალური იყო მაშინ სწორედ გოეთეს ფაუსტის გავლენითაც შეიძლება იყოფილიყო ეს დაბადებული. უკვე აქ არის ძალიან საინტერესო ერთი მომენტი, რომ ესე კაინი და აბელი განასახიერებს პოლარულ ძალას, ფაქტიურად დაახლოებით ისეც, როგორც არის, თუმცა იქ ყოლობა არისო რა თქმა უნდა, როგორც არის ეპიმეთე და პრომეთე. აი მარტივად ვიტყვი. ვინ არის კაინი? კაინი არის შემოქმედი, აქტიური, მოუსვენარი, შეკითხების დამსმელი, მიწის დამუშავებელი, სახლის ამშენებელი. ვინ არის აბელი? პასიური, მიმდობი, იღებს იმას, რასაც აძლევენ. კმაყოფილია, რაც აქვს, არ იბრძვის, არ ამკვიდრებს. რაღაცა ერთი აქტიურია, მეორე პასიურია, ხო? ფაქტიურად ეს ხაცსახე, არქეტიპული ხაცსახე, გველაპარაკება ორ საპირისპირო იმპულსზე. თითქოს ერთი მარჯვენა ხელი, მეორე მარცხენა. ერთი არის აქტიური შემოქმედებითი, ასე ვთქვი, როგორ თქვა, ასე ვთქვი, მასკულინური ელემენტი და მეორე ფემინური მიმდობი. ზე აბელი. მათ შორის კონფლიქტი, ეს არის საკაცობრიო დრამა, რომელიც არ ჩათვალოთ ხოლმე კვლელობად, ეს არის ელემენტალური შემეცდების რთული აქტი, იმიტომ რომ კაინმა რეალურად სიკვდილი არ იცის რა არის, ხო? როგორ უნდა მოკლას, როცა არ იცის. უბრალოდ იქ არის დაპირისპირება, რომელიც არის კოლიზია, დიდი კოლიზია, უდაოდ დიდი კოლიზია, რომელიც თავდება ამ გრანდიოზული დრამით, რომელიც საკაცობრიო დრამად იქცევა, მოგეხსენებათ და მე რაც მოყვა ამას გასაგებია აბელის სიკვდილის შემდეგ. განიდევნება კაინი ადამის და ევას მიერ და რაღაცა იწყება რაღაცა სხვა დრამა, სეთი შემოდის უკვე მესამე პერსონა, ამაზე ეს უკვე ცალკე თემა, რომელსაც სხვა შორის მომიწევს დღეს, თუ მოვასწარი რა თქმა უნდა შევერხო მაგ თემას. ესე იგი ჩვენ უკვე დავაწყვილეთ, ხო, ორი ძალა, ერთი აქტიური, ძალიან აქტიური, ნებელობითი, შემოქმედებითი, შემქმნელი, სადღაც კონცეპტუალისტიც, ხო? თუ გახსოვთ იქ სხერფლის შეწერის რიტუალია, ძალიან საინტერესო დახწერილი ბიბლიაში, რომ მან რო დაწვა თავისი ჭირნახული მოწეული მიწის დამუშავებით სხვა შორის კაინმა ღმერთ მარ შეიტკბო, არ მიიღო, ხო? დაბლა წავიდა, ჰორიზონტალზე წავიდა, ჰორიზონტალური მიმართულებით კვამლი, ხოლო რაც შეეხება შეწირული ცხვარი და ზროხა, მოგეხსენებათ, კვამლი ზევით ავიდა და ეს უკვე ტაპეს ერთი ქვევიდან ზევით ავიდა, მეორე განიფანტა, თუ შეიძლება ასე თქოს. ესეც არქეტიპული სახეა სხვა შორის და არ ვიცი თუ გვექნება ამის დრო და ინტერესი ამის გაშიფრად შეიძლება რას უნდა ნიშნავდეს ეს ორი მიმართულება. ესე იგი მეორე პოლარობა წამოვიდა, ძალიან
ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც პირადა ჩემთვის აი ამ ხაცახის სიზოცხლის უნარიანობას განსაკუთრებით აჩვენებს და წარმოაჩენს. მერე მაინტერესებს ხო, სად მიდის, სად მეეს პოლარობები, რა თქმა უნდა მიდის, ბუნებრივია. შესაძლოა ამ საკითხის კვლევა მე როგორც ხატვარმა დავიწყე რეალურად, იმიტომ რომ ჩემში მაინტერესებდა რა იმპულსები მამოძრავებდა, როცა რამეს ვაკეთებდი, როცა რამეს გეგმავდი, ხო? რა იმპულსი იყო ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა ამ საკითხის გარკვეულში დამეხმარა ერთი ძალიან დიდი ადამიანი. მის სახელი არის ფრიდრიხ ნიცშეა. ხო? მართა ძალიან დიდი ადამიანია, იმ პერიოდამდე სამ ვაგნერის პატივს ცემდა, მე როკე პრობლემები შეექმნა, მოგეხსენებათ, მაგრამ იქ იყო ძალიან საინტერესო მომენტი, მისი გენიალური ქმნილება არ მახსოვს ქართულად არის თარგმნილი, ტრაგედიის დაბადება მუსიკის სულიდან, ეს არის უნიკალური ქმნილება, ნათელი პერიოდის ქმნილება, სადაც იგი სწორედ აყენებს ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. მოგეხსენებათ, ნიცშე, ფრიდრიხ ნიცშე, პირველ რიგში თავისი კლასიკური განათლებით ფილოლოგოსი იყო. ფილოსოფოსი არ იყო, ფილოლოგოსი იყო, მე შეკრებდი ეს ფილოსოფია და რა თქმა უნდა ის იყო კლასიკური ფილოლოგიის წარმომადგენელი და ქედან გამომდინარე ბუნებრივია არაჩვევებად იცოდა თუ რა ხდებოდა ანტიკურ სამყაროში. ანტიკურმა სამყარომ რა თქმა უნდა დააყენა ეს პოლარობა და პირველ რიგში ეს პოლარობა წამოწია რა თქმა უნდა ფრიდრიხ ნიცშემ, თქვენ თუ როგორც მომჩე ბერს აქვს საკითხული ეს ქმნილება, იქ დაყენებულია საკითხი ორ ღვთაებრივ იმპულსთან დაკავშირებით, ღვთაებრივ სამოქმედო იმპულსთან, ეს არის დიონისური და აპოლონური. ეხლა ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი პოლარობა, იმდენად მნიშვნელოვანი საპირისპირო იმპულსები, რომ გამაოგნებელ შთაბეჭდილებას ტოვებს მეგობრებო. აი იგი, ეს იმდენად თან ახლა ფრიდრიხ ნიცშე აკეთებს, ნიცშე აკეთებს საოცარ შედარებებს. კონკრეტულად, რა თქმა უნდა, მას არ უყვარს აპოლონი, პრობლემა აქვს მასთან დაკავშირებით, მას დიონისე ურჩევნია, როგორც ვნების, ძალის, ენერგიის, ცეცხლის გამოცნობიერებლის, იმიტომ თვითონ აქვს პრობლემა, მე ვიკითხო ფსიქიკაში. პრობლემა აქვს, თვითონ აქვს პრობლემა, თვითრეალიზების, როგორც მამრის, როგორც ნების ადამიანის, ამიტომ ეთაყვანება დიონისურს. ხო და მეორე მხარეს არის აპოლონური, რომელიც მას კავშირში მიაქვს პირდაპირ ანტიკურ ქანდაკებასთან, ჩემთვის უსაყვარლეს ანტიკურ ქანდაკებასთან, ბერძნულ ძირითადად კლასიკურ ქანდაკებასთან აქვს კავშირში კატაბული და მეორე მხარეს არის რა თქმა უნდა ეს გაუცნობიერებელი იმპულსური, აი სადღაც ესეთი რომ ეს ახსნაც შეუძლებელია, აი ევრიპიდეს რო ახასიათებს თავის დრამებში, ძალიან ძიმე დრამებში, აი ბახი ქალები მაგალითად, აი ყველაფერი ლეგენდა და ასე ტრაში ჩავარდნილი ქალები და სისხლად აქცევენ და ვნებად. აი ეს ხაცახია, შეპირისპირებული ყავს სოკრატე, რომელიც მას არ უყვარს, როგორც რაციონალიზმის სისტემის წარმშამქმნელი, ნუ ასე მეაჩნია მას და მეორე მხარეს არის არქილოქოსი, რომელიც თავისთავად კარგი პოეტია. მე მაქვს საკითხული მისი რამდენიმე ლექსი და უნდა გითხრათ, მართლა საინტერესო პოეტია, მაგრამ აბსოლუტურად საპირისპირო ყველაფერი იმისა, რაც თუნდაც სპარტელებს ქონდათ ფარითან ფარზეო თუ გახსოვთ, ხო? ხო, აქ პერიკლე ფარი მოვისროლი და გავიქეცი ჩემს საყურადღებო ჩავხუტებოდიო თავის არქილოქოსი თავის ლექსს ასეთი. ხსენს ასე ძალიან საინტერესოა თავისთავად ამის ამ პოლარობის დანახვა. თამით უმეტეს, თუკი თქვენ მოგიწევთ აი ამ სამყაროს ნიცშეს თვალით შეხედოთ და თუ მოგიწევთ შეეხოთ ამ კულტურას რეალობაში, იქ როგორც იყო, ისე აპოლონური რა არის? აპოლონური რა თქმა უნდა არის ის ნათელი სხივასანი სამყარო, სადაც ყველაფერი თავის ადგილზეა, ყველაფერს თავისი აზრი აქვს, ყველაფერი გათვლილია, კაინიტურიც არის გარკვეულ თვალზე და რა თქმა უნდა არის ნათელთან და სხივთან და შუქთან რო არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა პრომეთეანულიც არის, ხო? აი ქანდაკებას, აი დორიფოროს რო უყურებთ, ხო, პოლიკლეტესის გენიალურ ქმნილებას, აი სადაც პროპორციებია, მართალ ის ორიგინალი აღარ შემოგვჭა სამწუხაროდ, ორიგინალი ჩვენ არ ვიცით როგორი იყო, ალბათ არაჩვეულებრივი იქნებოდა, ჩვენ ხოლმე რამდენიმე ასლი გვაქვს შემორჩენილი იმისგან რომაული ასლი, მაგრამ იქაც ჩანს რამოდენა რაციოა, რა სისტემაა, თვითონ პროპორცია, ადამიანის სხეული თვითონ განასახიერებს სიცხადეს. ყველაფერი გააზრებულია, თვითონ კონტრაპოსტი ცალფეხზე ჩადგომა, ხო? აკუსლის აწევა, რიტუალური ვითა, ვერც გაიგებ, მოძრაობს თუ დგას. თვითონ ეს მომენტია ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ყველა ქანდაკება, ყველა გამოსახულება, თუნდაც აი გენიალური თქვათ იქტინოსის ქმნილება, რომელსაც მე ვეთაყვანებ და ყველა თქვენთაგანი ათენის აკროპოლისში და პართენონი. აბა შევხედოთ ხა პართენონს, განეს არ არის გაბოსხივება, აპოლონური ძალისა და რაციოსი. აი ოდრაციო არა იმითი სქემატურად ნუ შეხედავთ, აი ნათელია, წარმოიდგინეთ მთელი პერიპტეროს, როგორ დასხივება თითქოს ზევი დასხივებისა, რომელიც ფრონტონად ადგას თავს და თითქოს იმ სამყაროს გამოვლენა, იქ თამაშდება ღვთაებრივი სცენები ფრონტოში, ხო? აი თქვარეს თქვათ იგივე შეჯიბრება ათენასი და პოსეიდონს, მეორე ხარეს კიდე ღმერთების ომი ტიტანებთან, საოცრება გარეთა კოლონები დორიულია, მამაკაცურია, იმიტომ მას ხო აბჯარიაცვია, ათენას ტაძარია, ის ხო ქალია, აბჯარიაცვია, ხოლო შიდა კოლონები იონურია, ქალისა. სამდე აკაც კი გააზრება როგორია რა, გარეთა კოლონები, ესე იგი თვითონ ამ პერიფტეროსის არის ქალური, იმიტომ მას აბჯარიაცვია, ეს ხო ქალწულია, ქალწული ხდება, არქიტექტორში როგორ აჩვენებ ეხედათ კოლონებში,
ნუ აღარ ვლაპარაკობ საოცარა ენტასისზე. აი კუთხის კოლონები განსაკუთრებით გაბერილია შუაში. აი ოდორიულის გარეთ, რომ აჩეროსო სიმძიმის დაჭერა შეუულია, ძლიერია ის ხო მამრია. ერთდროულად ანდროგენია ესეც რა, ხო საოცრებაა, თვითონ როგორ ჯდება. ხოლო შიგნით უკვე განძარცულია. აბჯერდება და ქალია შიგნით. შიგნით უკვე რიტუალი ახსრულდება. შიგნით ცელაში უკვე რიტუალი, გამოსახულება მის არ რჩეულებრი გამოსახულება, რომელიც ჩვენ სამწუხაროდ არ ვიცი წარმომიდგენია რა იქნებოდა ის ღვთაებრივი ფიდიასის მიერ გაკეთებული ათენა პარფენოს. ათენა ქალწულის ქანდაკება ეძგებოდა. ხა რით იყო შესრულება, ეგეთქვით, ხა და ამათ თქვენ წარმოედგინეთ. ეხა ხოთა იმოდენ ასლია შემორჩენილი მეტრი 1000 სიმაღლეში, რაღაცა ვერ უძლებს ორანარ კრიტიკას, მაგრამ რას მეტი აფერდაქვს შესრულებულიყო ხისგან. ქრიზოელეფანტის ტანი კონდეს, იტანი ქოდა მოპირკეთებული სპილოზულისგან, ხოლო მოსასხამი იყო ბაჯაღლო ოქრო. წინ იყო ავზი, ავზი, სადაც ხივი რო ხდებოდა, ის ირეკლებოდა და ლივლივებდა ამ სხეულზე. ზომაში იყო დაახლოებით 19 ნახევარი. როგორია? თან ზის. ისე თვითონ ის განცდა ნახე თლიანობისა, მამაკაცური და ქალური საკითხის ერთდროულად და შიგნით აბსოლუტური განდობა სიბზნეს, იმიტომ რომ ათენა ხო სიბზნეს განასახიერებს გონებას. ფაქტიურად ათენა აპოლონის გარკვეული განსხივოსნებაც არის. აი ერთ ტაძარში უცებ ორი იმპულსი, გამაუგნებელია, ხო? Ну, მე აღარ ვლაპარაკობ კურვატურაზე, რომელზეც მე ცალკე მაოცებს ხომ ფიქრობ, ეს არის გაღონულია კურვატორა ნიშნავს გაღონულ ზედაპირს. ესე იგი, უბრალოდ გარედა რომ შეხედოთ ტაძარს რო უყურებ ათენას, ათენის ტაძარს, ამ შემთხვევაში თავარ ტაძარს, ხო? ესე იგი, ძირითადად ეს სწორი ხაზებით კი არა, მაგრამ შუა ნაწილი დაახლოებით 15-16 სანტიმეტრის უფრო გაღონულია, რომ თვალი მასთან მოძრაობაში ისვენებს. ლოგიკას მიყვება და ვიღაცა გამოდგება და იტყვის რომ მათ არიწოდნენ ისეთი საიდუმლოებები ვიზუალური ცნობიერების არ ქონდათ გახსნილი რაც ჩვენ გვქონს. Ну раз უკაცრავად. ისინი არ ანგარიშობდნენ, ისინი გრძნობდნენ. იმეტობას არ ჭირდებოდა თქვა იგივე ფიდიას გვამების გაკვეთა მიქელანჯელოსავით. ისაც იცოდა ეს ანატომია, იმიტომ შინაგანად გრძნობდა შინაგან ტინებებს. მიქელანჯელოს ჭირდება ერთ წელიწადში დაახლოებით 10 გვამი გაატყავა და მე ორი თვე ვერაფერს ვერ ჭამდა. ეს უკვე მიქელანჯელოს მე ვილაპარაკოთ, თუ დრო მექნება რა თქმა უნდა, ის ჭირდება ამ სქემაში. ასე რომ რეალურად აპოლონური იმპულსი ძალიან აქტიურია, განსაკუთრებით აქტიური იგი ჩანს და არაჩვეულებრივ ჩანს განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, მთავარ ცენტრში ელინური სამყაროს და აპოლონური კულტურის ცენტრში, მას სახელად ჰქვია დელფო. დელფოს სამისნო. მე ყოველას გირჩევ დელფოში წახვიდეთ, ყოველზე ახლოს არის აქ ათენის შემდეგ და სტუდენტური ტურები შეიძლება მოეწყოს და ნახოთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენს კინოსკოლას აუცილებლად ჭირდება გამოცდილება მიიღოს. დელფოს სამისნო იყო ცენტრი ელინური სამყაროს, ეხლა ცნობიერების ცენტრი იყო. როგორ გითხრათ, აი როგორც კათოლიკებისთვის ვატიკანია ცენტრი, ელინური სამყაროსთვის იყო ეს დელფო, იქ იყო უმფალოს. უმფალოს ნიშნავს სამყაროს ჭიპის იდეა და ეს ჭიპი იყო როგორც ფალოსური ტიპის სხვაშორის წარმოადგენელი და ამავე დროს იყო მთავარი ტაძარი, სადაც ფრონტონზე წერა ორი უმნიშვნელოვანესი წარწერა. ეს რა თქმა უნდა ეს ფრონტონი აღარ არსებობს და ეს კოლონებიც არ არის, მხოლოდ 6 დარჩენილი და ისიც თავგადატეხილი. ეწერა ასეთი უმნიშვნელოვანესი წარწერა. პირველი არ გაგიკვირდეთ და შეიძლება თავი შეეწერა. ესე იგი თავარი ფაქტიურად თავარი მთელი პათოსი აი ამ აპოლონური ცნობიერების იქეცა შეიძლება თავი შენი და მეორე რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს როგორც აპოლონური ხელნების თაყვანისცემელს მეორე არაფერი ზომაზე მეტი მთელი სოკრატე ეგ არის ანდრო მთელი სოკრატე ეგ არის ფაქტიურად ყველაფერი ამ შემთხვევაში არის ეს ორი პრინციპია მესამე ჩანს ასო მაგრამ ვერაფერს ვერ წაკითხავს რა არის მაგრამ ეს ერთობა გასაიდუმლოებულისა იყო ყოველ შემთხვევაში დღეს ჩვენ არაფერი არ ვიცით რა ხდება აი ეს ერთ აი ამ ტაძრის ძირში იყო ნაპრალი ნაპრალიდან ამოდიოდა ოხშივარი შეიძლება სადღაცეთ ფილმებში გინახავთ რაღაცა ეს ზღაპრული ფილმი რეალობა როგორი იყო და აი აქ მიყავდათ ქალწული აბსოლუტურად აი უმანკო ქალწული და იგი ვარდებოდა ტრანსში და იწებდა აი ამ ოხშივართან ურთიერთობაში იწებდა ქადაგებას აი მუცლად მოგობასაც შეიძლება ეთქვას და აი ამ დროს აპოლონი მეტყელებდა მისგან აპოლონი ეუბნებოდა ადამიანებს თუ როგორ უნდა მოქცეულიყვნენ რეალურად ეს არის საოცარი ქნილება ხო თავისთავად სხვა შორის წელიწადში 3 თვე ზამთრის პერიოდში ტაძრის გარე მისადგომებს უთმობდნენ დიონისეს დიონისეც ხო ნამოსულიყო იქ რეგე ზეგური დაბალანსებული იყო ესეც რა. დიონ, სხვა შორის სალამიკი არ მივედი ვერ ნახე, მანამდე ვერ გავიგე რომ თურმე დიონისეს კულტის
კულტის სიტუაცია იყო დათმობილი ადგილი. ხა დიონისე რა არის ამ შემთხვევაში? აბსოლუტურად საპირისპირო, სრულიბნება, გაუცნობიერებლება, მაგრამ ამავე დროს ამ ნებაში დაბადებული, ტრანსში დაბადებული გარკვეული არანორმალურად ძლიერი იმპულსები, რომელიც შემოქმედებით თვალსაზრისით ნებასთან ერთად ქმნის ძალიან მნიშვნელოვან ქმედებებს და ამავე დროს ეს არის ძალიან კარგი, ნუ ამ შტაბიჭლებას ახდენს, მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც მთელი ანტიკური სამყაროს და ნიჩესაც ასე მიაჩნია, რა თქმა უნდა, ხატება, სახე ხატება, რა თქმა უნდა, ეს არის ანტიკური სკულპტურა. ხანდაკება ამ შემთხვევაში და პირადად ჩემთვის დაგისახელებთ კიდევაც და ეხლა როდესაც ნახავთ კონკრეტულ გამოსახულებასაც ნახავთ ალბათ და კარგად გაჩვენებთ ამას ყველაფერს დღეს არა მაგრამ უბრალოდ ეხლა უნდა წარმოიდგინოთ ამას ნამდვილად გაჩვენებთ როგორი ეს ეს არის რა თქმა უნდა დელფოელი მეტრე სხვადასხვაშორის უკან აი ამ სადაც ნაპრალი იყო და სადაც ოხშიორი ამოდიოდა და სადაც პითია ეს ქალი ქალწული გოგო იწყებდა ქადაგებას და სხვადასხვაშორის საინტერესო მომენტია რომ ისო ქადაგებას რო იწყებდა რაღაცებს რო ამბობდა თითქმის გაუცნობიერებელ ფრაზებს იქ მამაკაცი ქურუ მიდგა და რომელიც ამას თარგმნიდა ასე თქვა ადამიანისთვის გასაგებ ენაზე გადმოქონდა. აი მაგალითად, როცა თემისტოკლე ჩავიდა მასთან, ხო, ომის ამბავი იყო სპარსებთან და რა უთხრა, საინტერესოა, ხო? შემორჩენილია და ვიტყვი, მაგრამ გაგართობთ ამ პატარა ანეკდოტს მოუყვები, რა უთხრა პითიამ? შენ დაამარცხებ სპარსებს ხის კედლებით. ყველა დაიბნა როგორ კაცო, ამოდენა ჯარი მოდის, რა ვიცი, 9 მილიონიანია და ხის კედლებით როგორ უნდა ქვის კედლები არ ყოფნის მაგას. უთარგმნეს და მიიღო ასეთი დასკვნა თემისტოკლოსმა, არაჩვეულებრივი დასკვნა, რომ დაამარცხებდა გემებით, რომელიც რომელიც შერებლობას დაიწყო მან და მართაც მოხდა სალამინის ბრძოლა, ზოგადად ეს იყო ბრძოლა რა თქმა უნდა ზღვაზე. ასე რომ რეალურად ესეც მოხდა. ესე იგი, აი ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი იყო სხვადასხვა ეს მთელი ელინური სამყაროს, არა მარტო ბერძნული, მთელი ელინური კოსმოსის ცნობიერების თვალსაზრისით ეს აპოლონური ეს იმპულსი, რომელიც გამშველავდა ანტიკურ სამყაროს, ამ შემთხვევაში აი სწორედ ბერძნულ სამყაროს, რომელსაც მგონი რომ ბევრი თაყვანისმემელი ყავს ამ თვალსაზრისით თქვენთანაც ახალთაობაშიც. სწორედ აი ეს აი ამ კულტურასთან ურთიერთობაში თქო სოფოკლეს არაჩვეულებრივი დრამები, იგივე თქვა ხო გითხარით ფიდიასისა და რა თქმა უნდა სხვა გენიალური განსაკუთრებით რა თქმა უნდა პოლიკლეტეს ხელოვნება ბევრ რამეზე მეტყველებს ამ კუთხით. და ერთ რამეს დაუმატებდი სხვადასხვაშორის რომელიც ნაკლებად ის ჩვენ საზოგადოებამ საწყალი ფიდიასი საშინელ სიტყვას კი აქვს საწყალი ფიდიაზე მაგრამ მოკლეს როგორც პოლიტიკური პერსონა. ეს რატომაც ნაკლებად არის ცნობილი, იქ ალბათ თუ არიცით გეტყვით რომ პირველი დემოკრატიის мама ვინც იყო სოლონის შემდეგ დიდი რეფორმატორი 27 წელი იყო იყო სტრატეგოსი ათენის, ყოველ წელს ირჩევდნენ მას, ეს იყო პერიკლესი, ძალიან დიდი კაცი, ძალიან დიდი კაცი, ვისი აღშენებულიცა ფაქტიურად ათენის აკროპოლისი და ყველაფერი თუ კი რამე ვიცით ათენთან დაკავშირებით, ამ დიდ ადამიანთან არის დაკავშირებული და მის პოლიტიკური მოწინააღმდეგეები მას დაუპირისპირდნენ, აქტიურად დაუპირისპირდნენ ძალიან და ჩაუთვალეს, რომ მან მოიპარა ხაზინის ოქრო, აი ისტორიც როაკეთებდა ქანაგებას. მაგრამ ისე ჭკვიანად ქონდათ გაკეთებული ამ ხაზინის ოქრო, მოხსნა შეიძლებოდა და მე აწონეს და აღმოჩნდა, რომ ყველაფერი ერთ-ერთზე არაფერი არ მოუპარავთ. მაგრამ კრეხელობაში დაადანაშაულეს, აღმოჩნდა, რომ ფარის სიგმეში იყო გამოსახულება ჰეფესტოსი და ზევსის, სადაც უთხრეს, რომ ჰეფესტო ვითომ იყო თვითონ ავტორი, ხოლო ზევსის სახე ჰქონდა მიცემული არც მეტი არც აკლები თვითონ პერიკლეს. ესე დაახლოებით ასეთი რაღაცა კონსტანტინე გამსახურდიას თუ გახსოვთ, აქ გამოყენებული ეს ხაცზე გამოყენებული თავის რომანში დიდოსათვის მარჯვენა. Ну იქ ხა თავარ სტრატეგოს ვერაფერი ვერ უკრეს, მაგრამ სამგრეთ ციხეში ჩააგდეს უდიდესი მოქანდაკე და ყველაფერზე დიდი მე პირკითხე უდიდესი მოვლენა კაცობრიობის ისტორიაში ფიდიასი და იგი გარდაიცვალა. Ну ესეთ ფაქტი, ესე პატარა ისტორია რომ წარმოადგენა ქონდეთ. ესე ეს ორი იმპულსი დიონის და აპოლონური განსაზღვრავს რეალურად აი ამ სამყაროს, მაგრამ თანამავე დროს ამ სამყაროს არა მარტო განსაზღვრავს, არამედ კვებავს კიდევაც გარკვეული შემოქმედებითი იმპულსებით, თუმცა ამას თავისი საფუძველი ჰქონდა და საფუძველთან ერთად თავისი, რა თქმა უნდა, შედეგებიც. შედეგიც მას არ დაახანა რამდენიმე ხანში. ბუნებრივი ამპულსსა დაკავშირებით ფილოსოფიაში გამჟღავდა ძალიან საინტერესო და ყველაფერი სხვადასხვაშორის, ეს არის რა თქმა უნდა აპოლონთან დაკავშირებით პირდაპირ შევიდა თქო, ეს არის ისწავლება, რომელიც გავრცელდა და განვითარდა რა თქმა უნდა პლატონთან, დიდ პლატო და ხოლო დიონისური თუ კი შეიძლება და პირობითად მომავალ თუცა ძალიან რთული ამის თქმა, რა თქმა უნდა არისტოტელესთან ეს არაჩვეულად ასახა თავის გენიალურ ქმნილებაში სხვადასხვაშორის რაფაელ სანტი უკვე მე-16 საუკუნის ზღვარზე, როცა სტანცე დელა სინიატურას აკეთებს
გააკეთებდა ვატიკანში და სას ათენის სკოლა გააკეთა. თუმცა ეს მისი იდეა იქ არ იყო, რა თქმა უნდა, მას ძალიან დიდი ფილოსოფოსები ადგენდნენ უკან და ისინი მას ეხმარებოდნენ. მართალია მას პირდაპირ შეხება მარსილიო ფიჩინოსთან არ ქონდა, ვისაც ახლა მე ვისაც მეკრება მე ლაპარაკი, მაგრამ მაიც მის ნამოწაფარებთან ურთიერთობა ქონდა, ამიტომ კარგად ჩანს, ხო, ორი იმპულსი ერთმანეთთან, ორი ფიგურა, ცენტრალური ფიგურა, რომელიც ამ გენიალურ ავიცი სანახაობაში წარმოდგენილი არის ამ ფრესკაზე, ეს კი ეს არის ვატიკანის ტანცები. ასე რომ ეს იდეა აქტუალური იყო შემდგომშიც, პლატონი, არისტოტელე, განსაკუთრებით პლატონმა თავის ეს იდეები არაჩვევად გამოხატა ის გენიალურ ქმნილებაში, რომელსაც სახელად ჰქვია პარმენიდე, თუ გეკნებათ საშუალება წაიკითხეთ, რთული ტექსტია. და ხა მე ვიცი რომ აქ არის მოაზროვნე ადამიანთა გვაქვს საქმე და რა თქმა უნდა ჩემთვის პირადად რა დავარქვა ანტიკური სამყაროს ბიბლიაზე მეტია ჩემთვის, მაგალითად თიმეოსი. თუ გვექნებათ საშუალება თიმეოსს და აი გამოაჩენთ რას ნიშნავს რეალურად, რას ნიშნავს რეალურად ეს არანორმალურად საინტერესო სამყარო, რომელსაც დემიურგოსი ქმნის გეომეტრიული ფიგურებით და წესრიგით. სამყარო იქმნება არანორმალურად ძლიერი გააზრებული სისტემით. აპოლონური ცნობიერების ხაცსახია რა, თიმეოსი სწორედ აი მაგის არაჩვეულებრივი გამოხატულებაა. თუ შეგეძლება და ჩაუღრმავდებთ, აღმოაჩენთ, რომ მთელი შემდგომი ცნობიერება საკაცობრიო ამ თიმეოსის აი ამ ძირითად ფაბულაზე დგას: სისტემა, ცნობიერება, რაციონალიზმი და სიცხადე. ქრისტიანობის შემოსვლის შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს იმპულსი ნელა მინავდება, თუმცა რა თქმა უნდა, დაახლოებით 5-6 საუკუნე მაინც არსებობდა პლატონური სკოლა ათენში, სხვაში პლატონური სკოლა დიდხანს არსებობდა. ესე მას სახელად პლატონის აკადემია ქვია, აკადემიის ბაღებში იყო ეს ყველაფერი და ბოლოს ის დაიხურა, თუ არ ვცდები, ეს იყო მე-6-7 საუკუნის მიჯნაზე და ისინი გადავიდნენ მერე ხონდიშაპურში, ეს უკვე არაბებმა წაიყვანეს, ხოდაშვილი ძალიან საინტერესო მომენტია, არაბებმა წაიყვანეს. ასევე არისტოტელეს სკოლა, მანამდეც უკვე პრობლემები ჰქონდა არისტოტელეს სკოლას, მას გადაინაცვლა ისევ აღმოსავლეთში. შემდგომ ეს მათი შემოტრიალება მოხდა, ნაწილი არისტოტელის და პლატონის სწავლებისა შემოვიდა კორდოვადან, ეს კი ამ შემთხვევაში ესპანეთიდან ევროპაში. ჩვენ სხვათაშორის უნდა ვაღიაროთ და გავიხაროთ, რომ ჩვენ კითხულობდით, ჩვენი ფილოსოფოსები ქართველები კითხულობდნენ პლატონს ორიგინალში, იგივე იოანე პეტრეცი რადგირს. ესე იგი რეალურად ჩვენ შევინარჩუნეთ ქრისტიანობის პერიოდშიც პლატონის ამ მოძღვრებებთან და შოთა რუსთაველი ამის გენიალური გამოხატულება. ქანდაკებაზე და არქიტექტურაზე მე შეიძლება თუ დრო მექნება ამაზე ვისაუბროთ. მოკლედ ეს ორი იმპულსი აქტიურად მუშაობს შუა საუკუნეებში, განსაკუთრებით აქტიური არის თუ გახსოვთ პირველ ქრისტიანულ პერიოდებში ძალიან გავრცელებული იყო აღმოსავლეთ ევროპაში ასეთი ტენდენცია მესვეტეობის. ჩვენ ყავს ასეთი მაგალითები, თუ ჩვენ ჩართული ვიყავით ევროპული ცნობიერების არაჩვეულებრივ ამ კოლიზიაში და ჩვენ ყავს ასეთი ძალიან ძლიერი ადამიანები, ძალიან სერიოზული მოვლენა, ფაქტიურად ეს არის ჩვენი სამონასტრო ცხოვრების და ინტელექტუალური წინსვლის და სულიერი წინსვლის ფაქტიურად ძირითადი ლიდერები ესენი არიან. ესენი არის 19 ასურელი მამები. თუ თქვენ მათ ცხოვრებას წაიკითხავთ, ფიქრობ რომ ღირსმისი წაკითხვა, ჩვენ 4 ცხოვრება შემოგვჭამ მათგან, ეს მხოლოდ 4 ცხოვრება, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პირადი ჩემთვის, რა თქმა უნდა, ეს არის შიომღვიმელის ცხოვრება და მეორე არის დავით გარაჟელის, თუმცა იქ არის ლაპარაკი ანტონ მარტყოფელზე. თუ ანტონ მარტყოფელის ცხოვრებას ნახავთ, აღმოაჩენთ და თუ მიბრძანდებით მარტყოფში და ნახავთ მე მონასტერს, აღმოაჩენთ, რომ ეს კაცი იყო მესვეტე. მესვეტე. იგი ადიოდა სვეტზე. აი სვიმონ მესვეტე ეს ისტორიული ლეგენდარული პერსონა, რომელიც მომლომას დამოძღრა, დალოცა და გამოუშვა საქართველოსკენ, ნიშნავს ადამიანს, რომელიც ადის სვეტზე. ესე იგი არ ჩადის გამოქვაბულში, კი არ მიდის სიღრმეში, არამედ ადის ზევით. ზეზე. პირიქით, ნუ ეს მესვეტეობა მართლაც რეალურად არსებობდა და ეს იყო ძალიან ძლიერი სალუსიც და ამავე დროს ასკეტი მამები, არანორმალურად ძლიერი ნების ყოფის. აი თქვენ რომ ნახოთ, ის თქვა რა დიდ გამოსდას გადიან ეს ძველ რომაულ და ანტიკურ ტაძრების ნანგრევებზე, თქვა ადიოდნენ სვეტებზე, იქიდგნენ ხოლმე და წლების განმავლობაში არ ჩამოდიოდნენ. სხვა შორის ძალიან ბევრი ლეგენდაც არის დიდ სვიმონ მესვეტეზე, რომელმაც სხვა შორის ამ ლეგენდის მიხედვით ჩვენი მამებიც და 19 ასურელი მამებიც დალოცა და საქართველოსკენ გამოუშვა. იქ არის იმდენად საინტერესო, რას ნიშნავს მაღლაჩემეცნება. მაღლაჩემეცნება ძალიან მნიშვნელოვანია. ისი ზემოთ, ისი ამაღლებული შემეცნება ხალხს გასმის ჩანს. მაგრამ ამავე დროს პარალელურად არის მეორე იმპულსი, შიომღვიმელის იმპულსი. საჩადის შიომღვიმელი გამოქვაბულში, სიღრმეში. ესე იგი, ეს პოლარობა უკვე შეიძინა არა მარტო მარცხენა და მარჯვენა, მაგრამ ვერტიკალური და ჰორიზონტალური მიმართულება. ერთი ადის სიმაღლეზე, მეორე ადის ჩადის ქვევით. ხო? ერთი სიღრმისაა, მეორე სიმაღლისაა.
რაღაც პარადოქსია, მაგრამ ძალიან საინტერესოა. აი, წაიკითხე შემოღმელის ცხოვრება და აღმოაჩენ, რომ ადამიანი ერთ-ერთი რასაც ფიქრობს, ჩავიდეს სიღრმეში და მართლაც იგი გამქობლში ჩადის და აიგეთა. მე ხა აგეოგრაფიულ ტექსტს არ მოგიყვებით, არ დაგლით, მაგრამ თავისთავად თუ სურვილი ექნება, თუ წაკითხული გაქვთ, ძალიან მიხარია, ესე დაემთხოვა ჩვენი აზრები, თუ დაინტერესებით და ნახავთ ამას, რეალურად აღმოაჩენთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი. აქაც პოლარობა და ყველაზე უნიკალური სწორედ აქ არის დავით გარეჯელის ფიგურა, რომელიც ერთდროულად ორივეა. შეუულია მთაწმინდად შექმნას, ხო მთაწმინდა ხომ ისია და ქვაშვეთიც, ქვევით, ხო? წავიდეს გარეჯში, გამოქვაბულში ჩავიდეს და დოდოსკაც შექმნას. დოდოსკა ისევ სვეტია, ხო? აი ყველაფერს ახერხებს. აი ეს უკი არის უნივერსალია, უნივერსალიზმი. აი ეს უნივერსალიზმია გამაოგნებელი, რომელიც რეალურად ნიჩიდან გამომდინარე, მე ამ დასკვნას ვაკეთებინებს, რომ აი ეს ორი იმპულსი, ორზონ იმპულსი, ამაღლებულის და სიღრმობრივის ერთმანეთისკენ მიილტვის. და დიდი ხელოვნება ამ ორის შეხვედრის გზაზე იბადება. ხო საინტერესოა, წარმოგიდგენთ, ამაღლებული, რომელიც ფაქტიურად ნიშნავს წესრიგს, მაგრამ ჰარმონიას არ ნიშნავს, მაგრამ წესრიგს ნიშნავს. ღრმაც ნიშნავს გარკვეულ წესრიგს, მაგრამ არც ეს არის ჰარმონია. ჰარმონიას ავსებენ ურთიერთშერწყმით, ურთიერთშეთავსებით. ეს იმპულსი რომ აღმოვაჩინე, მეგობრებო, აღმოვაჩინე რომ მართლაც შეიძლება ამაზე დაკვირვება, შენ თუ ვინ ხარ? პატარა ადამიანი, მაგრამ მაინც ადამიანი, რომელი იმპულსი გვებავს. მაგრამ ყველა სქემა, როგორც ეს ყველა არის, ახლა მოგიყევით, რა თქმა უნდა, ცოტა მოიკოჭლებს, იმიტომ ყველა სქემა იმისთვისაა, რომ მოიკოჭლებდეს და შენ უკმარისობის გზნობა ქონდეს, თუ ახლა ბოლომდე შემეცნება სადარსებობს. შემეცნება ხო ჰორიზონტის ხაზივით არის, ამდაც მიუახლოვდება, იმდაც გაიქცევა. ასე რომ რეალურად ეს ასია, მაგრამ ეს არის სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს იმპულსი სხვადასხვაშორის ამაღლებულის, ამაღლებულის სრულიად განყენებულის, მზესთან, სხივთან, წყალთან, ქართთან, სტიქიებთან მიმართებაში დაკავშირებული, ჩაკეტილი, დახურული, მისტიკური, ერთმანეთს ავსებს და ამავე დროს უპირისპირდება. ისევ ევროპულმა ფილოსოფიამ არაჩვევად წამოწია შუა საუკუნეებში სქოლასტიკაში ეს საკითხი და ორი ასეთი მიმართულება ჩამოყალიბდა, ძალიან ძლიერი მიმართულებები, კონკრეტულად ესეთია სქოლასტიკური სკოლები იყო, ასე ნომინალისტების და რეალისტების. Ну, в შემთხვევაში მე ვიხრები საერთოდ შარტრის სკოლისკენ, რამდენადაც შემილია. ხა მე არ მინდა მოგაბზროთ თავი ჩემი ინფორმაციით, მაგრამ რეალურად ჭირდება მაგალითების მოხმობა. მე მიყვარს საერთოდ შარტრის სკოლის ფილოსოფოსებზე რაღაცები ჩემი არაპროფესიული მსჯელობების გაგრძელება, მაგრამ რეალურად ესენი იდეას ეძებს. ესე ნეოპლატონიკოსი ქრისტიანები არიან. განსხვავებით თომა აკვინელისაგან, რომელიც არისტოტელიკოსია. ასე რომ რეალურად ეს იმდენად საინტერესო ამ ორი სკოლის შეპირისპირება, რა და როგორ ხდება. ამავე დროს აღმოსავლეთ საქრისტიანოში ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება, გარდა მესვეტეებისა და მექვაბეებისა, თუ შეიძლება ასე თქვას. ეს არის ბრძოლა ხატ მებრძოლეობა და ხატ მიმღებლობა დაპირისპირება ორ იმპულს შორის. ესეც ორია. რამდენი ორობა არა, რაღაცა ძალიან ბევრია. ესე იგი ბიზანტიონში მოგეხსენებათ, იმ დროს ჩამოყალიბდა ძალიან ძლიერი მოძრაობა, ერთი იყო იკონოკლაზმი, ესე იგი ხატის ხატმებრძოლობა და მეორე ხატის თაყვანისცემა. სწორედ იმდენად ძლიერი იყო, იმდენად ძლიერი იყო ეს მოძრაობა ამ პოლარობებს შორის, რომ საბოლოო ჯამში ეკლესიები ჩამოფხიკეს ფრესკები, ნუ გადაღებეს, ხატები გადაყარეს წყალში. ძალიან რთულად მიდიოდა ეს პროცესი. თითქმის საუკუნეზე მეტი დაჭირდა ამას, დაძლეული იყო სხვადასხვა იმპერატრიცა ირინეს დროს. სხვადასხვა ეს მოხდა 887 წლის 24 სექტემბერს მოხდა, როდესაც იმპერატრიცა ირემ აგრძალა ედიქტით ხატმებრძოლებას და ძალიან მნიშვნელოვანია. ხო და პირადად შემთხვევის 24 სექტემბერი. ხო და ასე რომ რეალურად იმდენად მნიშვნელოვანია ეს, რომ ამან მეტნაკლებად ხატი და როგორ თქვა, კერპი ერთმანეთისგან განასხვავა. ხატმებრძოლობის ძირითადი დარგი მდგომარეობდა, რომ მე თუ უყურებ ხატსახეს, ეს იმას ნიშნავს, რომ მე მას ვაქცევ კერპად, ხო? რაში მჭირდება, როცა მე მაგ კონტაქტი უნდა ქონდეს პირებს. ასე ლოგიკა სწორია, ხო? თუ კერპი არ ათმინდა, ხო? მაგრამ ხატ მიმღებლობის პოზიცია, სწორედ იმაში მდგომარეობდა, რომ ხატი არის ხიდი და არა კერპი თვითონ და აქედან გამომდინარე ბუნებრივი ეს უნდა არსებობდეს. სხვაშორ ქართულ გეოგრაფიასა და ესეთ გადმოცემებში არაჩვევთ აი სახა გაბრიელ ბერის სახით, რომელმაც გადაარჩინა ხატი, ზმანებად ჰქონდა ქართულმა ცნობიერებამ ასეთი სახე შეიძინა და სხვა შორის მან ეს ხატი, ეგრეთ წოდებული ღვთისმშობლის ივერონის ღვთისმშობლის ხატი მადონა პორტაიტისა გადაარჩინა. წყალს ვერ მოვიდეს, ლეგენდები ალბათ გაგიგიათ, თუ არ გაგიგიათ, ყოველ შემთხვევაში შეგიძლიათ ნახოთ და საერთოდ ქართულ ასეთ გეოგრაფიაში ეს ტექსტი ძალიან მნიშვნელოვან ტექსტად ითვლება და საერთოდ აღმოსავლეთ საქრისტიანოში
ხთიშობელი, ივერონის ხთიშობელი ითვლება ერთ-ერთ განსაკუთრებულ ხაცსახეთ, რომელმაც გაუძლო აი ამ პერიპეტებს. ხალხში როგორ აღმოჩნდა თუ არა იმ დროს, თორსა იგი გადააგდეს, ხო? რეალთ მოიშორეს და ამით გადაარჩინეს. თუმცა იგი გამოასვენა წყლიდან აი გაბრიელ ბერმა, სწორედ რომელიც მოღვაწეობდა როგორც ჩანს ათონის მთაზე. ასე იგი რეალთ ეს კიდევ ერთი ნიშანია იმის, რომ ეს ორი პოლარობა აქაც ამოშადა. ხაცსახეს ვიღებთ როგორც დამაკაბალებელს, ასე იგი როგორც ჩამძირავს, თუ ხაცსახეს ვიღებთ როგორც გამსხნელს, გამასხივებს ნებელს. ცნობიერებას ვიღებთ როგორც სქემას, თუ ცნობიერებას როგორც საკუთარ თავში ჩაღრმავების საშუალებას. ალქიმიას ვახლოვდებით. ალქიმიას სანამ განმავითარებ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რა თქმა უნდა, უნდა ცოტა ხანს უნდა გავჩერდე, იმიტომ რომ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ისევ ნიჩესთან გადმოვალ და ნიჩეს შემდგომ იბადება ასეთი ძალიან ნიჭიერი ადამიანი. ხო, ნიჩემ და სხვა შორს იყო რამდენიმე ძალიან დიდი ფილოსოფოსი, რომელსაც ეს პოლარობა კიდევ წამოწია. აუცილებლად უნდა თქვა ეს, რა თქმა უნდა, ეს არის არა ფილოსოფოსი, არამედ დრამატურგი და ძალიან მაგარი და ფრიდრიხ შილერი, რომელსაც თავისი არაჩვეულ წიგნში წერილები კაცობრიობის აღზრდის შესახებ დააყენა საკითხი ორი პოეზიის შესახებ, სენტიმენტალური და ნაივური პოეზიის შესახებ, სადაც ნაივური პოეზია აპოლონურთან დააკავშირა, თუ შეიძლება ასე ითქვას, მე ხოლო სენტიმენტალური დააკავშირა დიონისურთან. ეხლა როგორ გითხრათ, მე პირადად მგონია, რომ ძალიან სქემატურია ამ შემთხვევაში, მაგრამ შეფთვით ძალიან მნიშვნელოვანია ფიხტეს არაჩვეულების დაპირისპირება ორ ძალას შორის, ესე იგი ადამიანი, რომელიც ცნობიერებას არ აქვს და ადამიანი, რომელიც თავიდან ბოლომდე სქემაა, ცნობიერება და მათ შორის ნორმალური ადამიანი იბადება. ეხლა ფიხტეზე რომ გავაგრძელო ლაპარაკი, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან ფილოსოფიური იქნება ჩვენი საუბარი, ამიტომ გავჩერდები. დანარჩენი ამას მოყვება მე ძალიან საინტერესო მოვლენები ნიჩეს შემდეგ. ფაქტიურად სანამ მე-20 საუკუნე არ იწყება, ეს ორი პოლარული იდეა არსებობს მოაზროვნეთა შორის, მაგრამ აქტუალური არ არის. სხვადასხვა ერთი ძალიან საინტერესო ხატვარია ლორენცო ლოტოქვიას სახელად. ეს არის ლეონარდოს შემდეგ მხატვარია, ძალიან საინტერესო მხატვარი, მას აქვს დახატული სურათი აპოლონს ჩაეძინა ქვია. ძალიან საყვარელი სურათია, ნაკლებად ცნობილი. აპოლონს ზინავს თავის იმაზე, პარნასოსზე, თავის თაზე. ხო და ამათ გაიძურეს ტანსაცმელი, ცხრავე მუზამ გაიძურა ტანსაცმელი. ცხრავე მუზამ და წავიდა და ბაქხანალიას ესე იმ წავსე დიონისესთან გაიხსნა. ძალიან ნიშანდობლივია, ნუ ცხრა მუზაა, ხო, მოგეხსენებთ აპოლონის. ასე ძალიან საინტერესო სურათი, ესე ფაქტიურად წავიდა მე-16 საუკუნის მეორე ნახევარში, ამ თემაზე უკვე ფიქრობდნენ და სადაც ხუმრობდნენ კიდევაც, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ეს. ასე ეს არის ლორენცო ლოტო, ნაკლებად ცნობილი, მაგრამ ძალიან კარგი მხატვარი. ესე იგი მე კონკრეტულად გამიჭირდება უფრო მაგარი მაგალითის მოყვანა, უფრო ზუსტი მაგალითის, როგორც არის ლორენცო ლოტო კონკრეტულად. მე-20 საუკუნის დასაწყისში ჩდება ასეთი ძალიან საინტერესო კაცი, საერთოდ მოაბეზრეთ ჩემს სტუდენტებს და მე ახლობლებს ლაპარაკი ამ კაცზე, იმიტომ რომ სულ მინდა რომ წაიკითხოთ, ეს არის რა თქმა უნდა სვალდ შპენგლერი. რა ვქნა, ფიქრობ რომ ციცოცხლის ფილოსოფიის ერთ-ერთი შედევრი კაცია და აი ესეთი კაცები არ უნდა დავივიწყოთ. მაგრამ რა თქმა უნდა რაღაცებში ხა მაქვს ჩემი წარმოდგენები, რომელიც ბოლომდე არ ვიზიარებ, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე დიდ პატივს არ ვცემ ამ უდიდეს მოაზროვნეს. აპოლონურა დიონისური მან შექმნა, დააყენა ფეხზე, მიმართულებებიც მიცა, აღმოსავლურს მიცა დიონისურის სახე, აღმოსავლეთი, ხო? აღმოსავლეთ. აქეთ არის, ხო, აღმოსავლეთ. აღმოსავლეთ არის დიონისური, ესე იგი აპოლონური აღმოვიდა დასავლეთი, ის რაც ფორმირდება არის დასავლეთი, ხოლო რაც უნდა დაფორმირდეს აღმოსავლეთია. რაც უნდა დაფორმირდეს, ეს არის აღმოსავლეთი, გაუცნობიერებელი, ასე ამორფული, ვნებიანი, ხოლო აფორმირებს და ფორმირდება, რა თქმა უნდა, აფორმირებს დასავლეთი. მართლაც ასეა, ხო? ნუ იქ მე შემოაქვს მას არაჩვეულებრივი საინტერესო შეფერის რება კულტურასა და ცივილიზაციას შორის, მას მიაჩნია ცივილიზაცია მკვდარი კულტურა, ეს გადაცოცება გემოვნებაში ცოცხალ იმპულსისა, ნიშნავს თუ გადაიქცა უკვე ცივილიზაციად. ცივილიზაცია განსხვავებით ფრანგებისაგან მას მიაჩნია ნაკლად, თუმცა ამბობს ეს ლოგიკური შედეგია ცოცხალი ავტოქტონური კულტურის დამარხვისა. ძალიან საინტერესო მომენტია. და შემოაქვს მეორე პოლარობა, რომელიც მე ძალიან მომწონს და რომელიც ახლა ჩვენი საუბრის ერთ-ერთი ძირითადი თემაა, ჩtildeuet სამხრეთის მემართულება, ოღონდ ამას ახლა ჩემებურად ვატრიალებ, იმიტომ რომ მე უბრალოდ ვიზუალურ მასალას უნდა გამოვიყენო და მაგალითები მოვიხმო. ასე იგი ფაქტიურად თუ არის აღმოსავლეთ, დასავლეთ, არის ჩtildeuet სამხრეთი. სახელებიც არაჩვეულებრივი შეარქვა. ჩtildeuet მას ქვია, მის ხელში ქვია, ასე იგი ეწოდება ფაუსტური, ხოლო სამხრეთს ქვია მაგიური. იმდენად ზუსტია ჩემისაც სახელები და იმდენ ისეთ გასახებს გაძლევს ეს ყველაფერს იმის რომ გაიცნობი რომ რასთან გაქვს საქმე, რომ წარმოუდგენელია. ფაუსტური უკვე შეკითხვები ჩდება. ფაუსტური რასთან გაქვს საქმე? ადამიანის სხვა შეკითხვებს, რომელიც ცნობიერების გზაზე დგას, ეჭვები ღრნის, ტკივილები აქვს, განცდები აქვს, ეჭვები აქვს.
გსვავს შეკითხვას პასუხი არ აქვს, მაგრამ აინც ეძებს, არ ჩერდება. გაახალგაზრდობა იმიტომ კი არ უნდა, რომ ქალებს დაერიოს, არა, იმიტომ რომ იქნებ გაუხანგრძლივდეს ძიების პროცესი. იქნებ უფრო შეგრძნებებში იპოვოს თავის თავი, იმიტომ ერთდროულად ყველაფერია და არაფერია. ხო, საინტერესოა, ხო? მაგიური. Ну, ის ამ შემთხვევაში შპეგლერი მაგიურთან დაკავშირებით პირდაპირ მიდის არაბეთში, მიდის და ლაპარაკობს სწორედ აი მეჩეთების და როგორც არქიტექტურაზე, მინარეთების არქიტექტურაზე, დეკორზე. მაგრამ სემიტურ ხელოვნებას უგულისხმობს და მე მაინც მგონია, რომ მაინც მაგიური უფრო მეტად ეგვიპტეა. თუ კი რამეა, ეს არის ეგვიპტე. ხო, ეს იგი სამხრეთი ხო მაინც ეგვიპტეა რა? ჩრდილოეთი გერმანული სამყარო, ხო? ნორდიული სამყარო ჩრდილოეთო, რასაოცრებები ხდება ეგ ამ შემთხვევაში და მოდი დავაკვირდეთ რა ხდება ახლა იქ სამხრეთში წავიდეთ ეგვიპტეში. Ну, ეგვიპტე ახლა ისეთი რამეა, მე საერთოდ მიყვარს ეგვიპტე და საერთოდ ეს ყველაფერი მიყვარს, მაგრამ ეგვიპტესთან განსაკუთრებული უცნაური მოგრძალებული ცოტა შიშნარევა, მოგრძალებული დამოკიდებულება აქვს. განსაკუთრებით ხიბლავს ესეთი ჯოსერის პირამიდის ავტორი იმხოტეპი. ეს ჯოსერის პირამიდა ეს 6 მასტაბიანი არაჩვეულებრივი პირამიდა საკარას უდაბნოშია. თუ მოხვდებით ეგვიპტეში გამაოგნებელ შაპირებას დატოვებს იმხოტეპ. ეს კაცი იყო ჩვეულებრივი, არაფრიდან მოსული ბიჭი. წარმოიდგინე ეგვიპტელი საშუალებას აძლევს და უცებ ხდება თავარი ქურუმი. თავარი ქურუმი. ეს თავარი გამაოგნებელი კაცი და იშიფრება სხვა შორის კარტოში როგორი წერება იმხოტეპ ნიშნავს, ესე იგი ღმერთო. ლერწამი ბუ და პური. ესე მისი კარტოში რო წაიკითხოთ მისი იეროგლიფი, ლერწამი ბუ და პური. ესე იგი იმხოტეპი გამოდის. იმ ხა ჩვენ ქართულად არ გამოდის, რა თქმა უნდა, მოკე გამოდის. ლერწამი უკვე ნიშნავს, ესე იგი რას სამყოფს იალუს, ესე იგი მათ სამოთხეს. ბუ ნიშნავს მარადილ სულს, ბას მარადილს, რომელიც არ თავდება, მოკუთავი სულ ეს კარ არის. ეს არის ბა, ამაზე მეერე ვილაპარაკოთ. და პური სიცოცხლეა, ხო? მარადიული დაბრუნების იდეაც არის, სხვა შორის, ხო, არ არის ნიშანურად. ეს ნიშეზე თუ დარჩება დრო, ამაზე შეიძლება ვისაუბროთ, თქო, რა ნიშნავს მარადიული დაბრუნება მასთან. ასე რომ რეალურად თუ იმხოტეპის სახეს ნახავთ, აღმოაჩენთ, რომ ეს არის უნიკალური ადამიანი, რომელიც გაძლევს საშუალებას არაცნობიერით და არა იმპულსორით, არამედ მისტიკურით, მაგიურით შევიდეს სამყაროში. იმიტომ რომ ეს ზომები, პროპორციები, წყობა, იგივე პერსპექტივის ხედვა, ეს ხო აბსოლუტური, ტოტალური სივრცეა ეგვიპტე ბავშვებო. ერთდროულად შეუძლია ერთი გამოსახულება, მარტო იმხოტებს კი არა, ყველა სენეჯენს ალბათ, აი ყველაზე დიდ ალბათ ფრესკის იმ პერიოდის, მე რაც ასე მგონია. ხო, ერთდროულად გააკეთოს სივრცე, თავი, პროფილში, თვალი, ამფაში, ხრები, ამფაში, ფეხები და ხელები, პროფილში და ჭიპი 3/4-ში. და ეს მონსტრი არ არის. ერთდროულად არის ყველაფერი, ყველა სივრცე. ესე როგორ ახერხებს ასე გააკეთოს ყველაფერი ერთდროულობაში, სიტყვა დრო არ ნერვებს მიშლის, რა უკრა სხვა, ერთად. ერთად. ერთ აი მან კონტინუუმი არ არის, არსებობს ერთად ყოფნა. ხო, აი ამას აკეთებენ და ქმნიან ამას არანორმალურად ძლიერი რაციონალიზმით, ოდეს რაციონალიზმი აპოლონური არ არის. ეს არის რაციონალიზმი სრულიად მისტიკური, აბსოლუტურად მაგიური, აბსოლუტურად მაგია, რიტუალური. აი თუნდაც ეს პატარა მაგალითს მოვიხმობთ. არის ასეთი ძალიან საინტერესო რიტუალი, ყველა ფრესკაზე არის სასახული, თუ კი კარგ ფრესკებს უყურებ და შემორჩენილია. ეს არის ბაგის გახსნა. ჩემ სტუდენტებს ალბათ ახსოვთ, მე ამაზე ბევრი მილაპარაკე, რას ნიშნავს ბაგის გახსნა. რო გარდაიცვლება ადამიანი და მას გაუკეთებენ მუმიას, მისმა ვაჟმა, უბრალოდ მისი ოჯახის წარმომადგენელმა, უფროსმა წარმომადგენელმა, რომელიც რჩება ამ ოჯახის მამის შემდგომ, ასეთი რიტუალური ასეთი ნივთია, მის სახელის სიმართლე არ მახსოვს, თუმცა ვიცოდი, ესე იგი, უნდა დაადოს პირზე მამას, გარდაცვლს, მას პირი გაეხსნება. აქ კი არა, იქ. უნდა დაადოს თვალზე, ზერა გაეხსნება იქ. ყურზე სმენა გაიხსნება იქ. ისე ფაქტიურად ეს არანაირად არ არის ემპერიული სამყაროს, არის იმ სამყაროსი. ოღონდ იმ სამყაროს, სადაც ხელს განსაკუთრებული თვისობრიობა გააჩნია, სადაც არ არის დრო და არ არის არანაირი წარსული და მომავალი, არსებობს მხოლოდ ეხლა და აქ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად ეს არის მარად ყოფნის იდეა და ეს არის მარად გაცხადების იდეა, იგივე თქვათ, აი როდესაც თქვენ არა, ნუ ხო ვერ მოხდებით, კი მოხდებით, მაგრამ ეგ ვერაფერს ვერ ნახავთ, აი როდესაც დიდი ეხნატონი გამოდგებოდა ხოლმე გამოცხადების სარკმელში, მინა ესე ფანჯარაზე, გამოჩნდებოდა ხოლმე ეს ეხნატონი, ეს არის ამენხოტეპ მეოთხე, დიდი ფარაონი ძალიან, ოღონდ ცოტა არეული ტვინის და აური ეგ საქმე, ესე ქურუმებს, მაგრამ ღირსი იყვნენ ქურუმები, გამოჩნდებოდა ხოლმე ეს, გამოცხადდებოდა. აი ესე გამოცხადა ფანჯარაზე გამოვიდოდა, ფანჯარასთან ეს მისად იყო, აი მანზე გამოცხადდებოდა, ხმას არ იდგა.
და მე შეიძლება რამდენიმე ოქროს საჩუქარი გადაეწოდებინა, ვისაც აჯილდოებდა მეტი არაფერი. რეალურად ეს გამოცხადება იქ არ არის. იქ სხვა მომენტია, თუმცა რა თქმა უნდა ეხლატონთან დაკავშირებით დროის ფაქტორი აუცილებელია უნდა ითქვას, იმიტომ რომ რეფორმა მისის დროის შემოტანას ნიშნავდა. ესე მან ამონ რა ჩაანაცვლა ატონის კულტით, რომელიც დროში გამჟღავნებულ მზის დისკოს ნიშნავს. მე არ მინდა დაგღალოთ ამდენი ინფორმაციით, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს ძალიან რთული მოსასმენია. სხვა შორის ერთ პატარა გადახოვას გავაკეთებ, ძალიან ჩემი მონაპოვარია და მიხარია და მაქვს საშუალება რომ გითხრათ. მე მქონდა ხოლმე ყოველთვის შეკითხები, კაცო, რატომ აქვს ბერძნულ ქანდაკებას მომტრეული ცხვირპირი? ყოველთვის ეს შეკითხები მიჩნდებოდა ხოლმე ყოველთვის რა. ჩემი მეგობარი მეუბნება, ერთი ძალიან ჭკვიანი და ნიჭიერი ათენში მაცხოვრებელი მეგობარი, რომ ეს იმიტომ რომ ხა ძველ ბერძნებს არ უყვარდათო, როდესაც თავისთავად ხა ქრისტიანები გახდნენ მერე და ნუ არ უნდათ მაინც ქანდაკება უყვარდათ და არ უნდათ დაელეცათო და ხა ცხვირს შემოატეხავდნენ და პლასტიკა ხო დარჩაო. კი ბატონო, მომეწონა ეს აზრი, მაგრამ რაღაცა ნამეტანი, ცოტა რაღაცა ვერ ახსენი. ბოლომდე თუცა მომეწონა, ნუ რა ჩავეჭიდე და ხო იცი თუ შეკითხვას დაუსვავ საკუთარ თავს, პასუხსაც მიიღებ ხა შეულებრივი რაღაცა. და მართაც მოვიდა ეს პასუხი, სწორედ აი ამ პირის და ბაგის და ყურის გახსნის რიტუალით. რატო უხსნის პირს, ბაგეს და ცხვირს და ყურებს? იმიტომ იქის უმთქოს, ხო? იქ იყოს, ხო? იქის მინოს. და თვით პლატონიც კი აღიარებს თავის პარმენიდში ყველაფერი რაც იცის ეგვიპტელებისგან. ეს ცოდნა ხო დიდი ცოდნაა. რა გასაკვირია რომ თქვა ეს ეგვიპტური ცოდნა ბაგის გახსნისა და სუნთქვისა? ეს ცოდნა ძველ ბერძნებსაც ჰქონდათ და თუნდაც პირველ ქრისტიანებს და ცხვირს ვამტროდნენ. ეს იმას კი არნიშნავს, რომ როგორ თქვა, სწორედ იმას ნიშნავს, რომ იგი აღარ ისუნთქებდა, კერპი იყო, მკვდარი და იყო მხოლოდ ფორმა და რა თქვა შინაარსი. გასაგებია ხო, რისკი მომიდა. შინაარსი მოუკლა. ვეღარ სუნთქავს. კერპი ვეღარ სუნთქავს, იმიტომ რომ ძველი ბერძნისი და ძველი ადამიანის კერპი მოგეხსენება, ცოცხალი არსება იყო. ეს კი არ გამოხატავდა ღმერთს, როგორც მაგალითად მიქელანჯელო როცა მოსეს აკეთებს, ის გამოხატავს მოსეს რა? მაგრამ ის მოსე არ არის. ხოლო როცა აკეთებს, თქვათ, აკეთებს ფიდიასი ათენას, იგი კი არ გამოხატავს ათენას, არამედ ის ათენაა თვითონ. აი ამ გაცხედებაში. აი ეს თავდებოდა, ჩამოვამტვრე ცხვირი, ეს ღმერთი აღარ ცოცხლობს. და თუ დააკვირდებით, თუ მოხვდებით აი ცოტ ანტიკურ ქანდაკებების გამოფენაზე, არ თქვათ მუზეუმში, აი ძირითადად დაზიანება ცხვირი და თუჩი, ესე არ მეტყველებს და აღარ სუნთქავს. ეს იმას ნიშნავს, ესე რიტუალურია. ისე როგორც მათ რიტუალურია, ყოველთვის მიკვირდა ხოლმე, აი ყოველთვის მიკვირდა. ფოტოზე რომ ნახე პირველად, პატარა ბიჭი ვიყავი, რომ ნახე და შეკითხვა გამიჩნდა, რომ რატო არის ნეფემისი ტუტანხამონის საფლავი ასე ცუდად დალაგებული? დაულაგებელი ფაქტორი, რატო არის შეყრილი ეს ნივთები ასე? ახლა წარმოიდგინეთ ასეთი წესრიგის მოყვარული ეგვიპტელები, წარმოიდგინე. და ფოტო აი ჰოვარდ კარტერმა რო გახსნა პირველი ფოტოები ხო შემორჩენილია, ასე დადებულია. ეს ხდება მე-20 საუკუნეში. გახსნა და შეყრილია. ჩემთანაც ვეკითხები, როგორ რატო შეყარეს? აი წარმოიდგინე, თუ ყველაფერი გათვლილი აქვთ და აღმოაჩინე, რომ ეს შეყრილი იმიტომ რომ მოიშორეს. ეს ხო ცოდვილი კაცის არის, ეხნატონის ნაკონი, ამის მამის და სიმამრის ერთდროულად. ეხნატონი ხო ბინძური იყო მათთვის, ქურუმები მოვიდნენ, ეს რევოლუცია 17 წლიანი დამთავრდა. თუ და გაინტერესებს ნახავთ ეს ძალიან საინტერესო ისტორია და ამიტომ ეს ყველაფერი შეყარეს როგორც ნაგვის ყუთი, უკაცრავად პასუხია ამ სიტყვაზე და დაკეტეს და იმ დონეზე დაკეტეს რომ ქურდებსაც კი დააავიწყდათ და კიდე გაიჩვენეთ პოვეთ და ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს დიდი წარმოდგენები თუ ბევრი წარმოდგენა თუ რამეზე გვაქვს სწორედ აი ტუტანხამონის ყველაზე უმნიშვნელო ერთ-ერთი უმნიშვნელო ფარაონის ფაქტობრივი მასალის შესწავლით. მოკლედ იმის თქმა უნდა ეს მაგიური სამყარო დატვირთულია ამ ნიშნებით რომელიც გაუთავებად გიყვება რაღაცას იმაზე თუ რა ხდება იქით სადაც შეულებრივად მარადისობაში ვიქნებით. საერთოდ ძალიან ხშირად ფიგურირებს ხოლმე ასეთი აზრი, რომ რაღაცა თაი მონები აშენებდნენ ამ პირამიდებს და მონების ოფლის ღრით და ტანჯვით და რაღაცა. როგორ გეკადრებათ, მეგობრებო? მონას როგორ იკადრებდა ფარაონი, რომ მის გამხდობის რიტუალში მონას ცრემლითა და სისხლით აეშენები რამე? ცრემლი და სისხლი შეიძლება იყოს, მაგრამ ის იყოს ხვანაერი. იქ ღირსეული ეგვიპტელები აშენებდნენ ამას. ეს მონა ამას არ აშენებდა. პირიქით, იქ სახლიც იყო, სახლებიც იყო, საცხოვრებელი სახლები იყო მშენებლების აშენებული და პატივი იყო. ეს ხო საერთო ნაციონალური პროექტი, რომ იქ მოსულიყვნენ.
ეს კი ოჯახებით მოდიოდნენ. აშენებულია ეს ქალაქები არის ქვე შეგილეთ გიზას პირამიდებზე და ნახოთ ეს ქალაქები ხა აღმოაჩინეს, სადაც ცხოვრობენ პატარა ოთახიანი ბინები აქვს ყველა შორის. ზოგი ცოლშვილთან ერთად მოდიოდა კიდევ და თუ გარდაიცვლებოდა მუშა თქვა თვით. ყველა შორის კონდათ არაჩვეულებრივი საავადმყოფოები, სადაც კურდალობდნენ. მოტეხილ ფეხს ხო ხოშერები ჩამოარდნენ ყო მოჭრილ ხელს ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თუ გარდაიცვლებოდა ფარაონი თავარი ქურუმის ხელით გადაცემდა ოჯახს აი ამ пирамидидан ქვის ნაწილს და ის დევს მის საფლავზე. ეს ფაქტია, წარმოიდგინე, არა მარტო პატივი იყო არამედ გარდაცვლილების შემთხვევაში ფარაონის სულთან ერთად იგი აღდგებოდა. ნუ თავიდან ბოლომდე მაგია, მეგობრებო რა. თავიდან ბოლომდე არაფერი არ არის იმ ლოგიკაში, რომელსაც ახლა ჩვენ როგორც აი, როგორც გამანდელი ადამიანები ვცნობთ და ვიცით. აი ეს არის მაგიური სამყარო. აი ეს არის მაგიური სამყარო. ეხა გავიხედოთ ჩრდილოეთში. რა ხდება ჩრდილოეთსაც ფაუსტურია. პირადად შევდეს ფაუსტური ცნობიერება იბადება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დანტეს შემდეგ. რა თქმა უნდა, არის ძალიან დიდი ადამიანი, მის სახელი არის კონკრეტულად. ეს არის მარსელიო ფიჩინო. ეს არის უდიდესი კაცი, ალბათ უდიდესი ფილოსოფოსი რენესანსის პერიოდისა. ეს 19-ე საუკუნის პირველი ნახევარია. სხვა შორის მეგობარი და მასწავლებელია. ჩემო ძირფასო მეგობრო თქვენი და ყველა საყვარელი მხატვრისა, სანდრო ბოტიჩელის. გარკვეულ თვალსაზრისით მიქელანჯელოსიც, თუმცა პირდაპირ შეხება არ ქონია, მაგრამ მაინც ის იყო. ლეონარდოს ჰქონდა მასთან გარკვეული ურთიერთობა, თუმცა ლეონარდო დაბალი რანგის ოჯახიდან იყო და ქრეგან გამომდინარე მასთან ცუდი ურთიერთობა, ნაკლები ურთიერთობა, დიდ პატივს არცებდა. ლამაზი კი იყო ლეონარდო, მაგრამ მაინც რაღაცა პრობლემა იყო, თუმცა იცავდა როგორც პატრიციუს. ასე რომ რეალურად ეს ესეთი რაღაცა იყო. აი მარსილიო ფიჩინოს შემოაქვს თავის არაჩვეულებრივ ტრაქტატში ოთხობის იდეა, ოთხი ღობახსენე. აი მარსილიო ფიჩინო აცოცხლებს ოთხი ტემპერამენტის იდეას. ესე იგი, რომელიც ანტიკიდან მოდის. ჩამოთვალოთ, 4 ტემპერამენტი, 4 სტიქია. 4 ტემპერამენტი. კოლერიკული, მელანქოლიკური, ფლეგმატიკური და სანგვინიკური. 4 სტიქიაც მასთან ერთად, ცეცხლი, მიწა, წყალი, ჰაერი. გააცოცხლა ეს იდეა. საიდან ამოიღო, ხედავთ? ესე იგი, ამოიღო ანტიკიდან. ჩემი საყვარელი უდიდესი სიმპათიის ჩემთვის სიმპათიის მქონე ფილოსოფოსი ემპედოკლე აგრიკენტელი ამატებს მეხუთესაც. ეს არის სოკრატემდე ფილოსოფოსია, აგრიჯენტო დღეს სიცილიაში ეს ქალაქი, არჩევი ქალაქი, კარი არჩევი და აზრების ხო არქიტექტურისთვის აი შენთვის ძალიან საინტერესო სანახევი უნდა იყოს თუ გაქვს ნახი ილ ტემპიო ილ კონკორდია თანხმობის აზრების ის არის საოცრება. აი, იქ არის სწორედ აი აგრიჯენტოში სწორედ აი ეს მეხუთე ელემენტი დაამატა სხვა შორის. მეხუთე ელემენტი როგორ უცნაურ ტერმინებს ვლაპარაკობ, არა, საიდან მოდის ამ დროს და როგორ თანამედროვე ჟღერს. მეხუთე ელემენტს ერქვა ბავშვობა კვინტენსენცია, ოთხთა ერთობა, მეხუთე. ხო, მოკეთე აი ძალიან უცნაური მაგიური სამყაროა და აი ხა მეხუთე საუკუნეში ამ კაცმა, რომელსაც ქვია მარსილიო ფიჩინო და მე მასთან არის ასევე ახალგაზრდა მისი მეგობარი არაჩირო პიკო, ჯოვანი პიკო დელა მირანდოლა, ამოწიეს ეს 4 ტემპერამენტი და 4 სტიქიის თემა და განსაკუთრებით დიდი ყურადღება მიაქციეს ერთ-ერთ ტემპერამენტს, რომელსაც სახელად ქვია მელანქოლიკური, შავი ნაღველი. შავი ნაღველი. თაი ყველა მისი ნიშნით მათ მიაჩნდათ, რომ ხო შავი ნაღველის ტემპერამენტს, რომელიც მიწაც იყო და ცეცხლის ერთდროულად, უფრო მიწა, ხო? ეს ალქიმიასთან კავშირშია სხვათა შორის და კაბალასთანაც, მაგრამ ეს ცალკე თემა. აი ამ მელანქოლიკურ ამ ტემპერამენტს დაუკავშირეს ყველა შემოქმედებითი მომენტი, ყველა აბსოლუტურად ძიებასთან, თვითგანხორციელებასთან და კვლევასთან ერთად, ფაქტიურად ფაუსტური. ესე ამ კაცთან არის დაკავშირებული ამ თემის წამოწევა ძალიან აქტიურად, რომელიც შემდგომ იმპორტირება მოხდა მისი ჩრდილოეთში. მე ვერ ვიტყვი, ჩრდილოეთში არ იბადებოდა ასეთი იდეები, იმიტომ ჩრდილოეთში ძალიან სერიოზული მოძღვრები მუშაობდნენ. მე მყავს ერთი დიდი სიმპათიის, ჩემთვის დიდი სიმპათიის, ჩემთვის დიდი, ჩემგან დიდი სიმპათიას იმსახურებს კი არა, გიჟდები ამ კაცზე, ეს არის მაისტერ ეკხარტი. თუ გეკნება საშუალება, წაიკითხეთ და ნახეთ რეებს ლაპარაკობს, ეს ძალიან თამამი კაცი. მაგალითად მისი არაჩვეული ფრაზა: ღმერთმა რატომ არ შექმნა სამყარო უფრო ადრე ვიდრე შექმნა? პასუხი: იმიტომ რომ არ შეიძლება სხვანაირად. ღმერთი როცა არის, მაშინ ქმნის. მანამდე არ იყო. აი, უკვე ალქიმია. მოგალი. იგივე, ღმერთმა ჩემზე იცის იმდენი რამდენიც მე ვიცი მასზე. როგორი თამამი არა? ისე მელანქოლიკური ტემპერამენტის გამოხატულება. ქართულად არ ვიცი თარგმნილია თუ არა, მაგრამ შეიძლება მისი წაკითხვა ყველგან და ეს არის უნიკალური ქნილება, სწორედ აი ამset ტიპის აი ტემპერამენტთა 4-მა კვლევაზე, 4-მა გმიმართულებაზე ააწყო რენესანსმა, ადრეულმა და გვიანმა რენესანსმა თავისი ძირითადი შედევრები და რო უყურებთ და გიჟდებით მიქელანჯელოზე, რო გიჟდებით ლეონარდო და ვინჩიზე, აი ამ სწავლებების შედეგია, არაფერი არ იბადება სწავლების garaშე, დიდი გამოცდილების garaშე, რა ვქანი, მომკალით ახლა, რა თქმა უნდა,
ადრე ერთ-ერთ ჩვენ შეხვედრაზე მე ვილაპარაკე და ლექციებზე ვილაპარაკობდი ხოლმე ხშირად რამოდენ მნიშვნელობა ქონდა ფლორენციის ნეოპლატონურ აკადემიას, რამოდენ მნიშვნელობა ქონდა, რომელიც ვილა კარეჯიში, მე პაუჯო კაიანოში გადაიტანა, მე მისმა ფრანჩესკომ, მისმა დიდი მედიჩების შემდგომ უკვე ჰერცოგმა მედიჩიმ. ესე იგი, აქ დადიოდნენ უნიკალური ბიჭები, თვითონ მიქელანჯელოც იქიზდებოდა ხალხო, ამ ლექციებს ესწრებოდა, შეიძლება არ იწერდა, მაგრამ ტვინში ჯდებოდა. აბა წარმოუდგენელია, როგორ გააკეთებს რომ არ იყოს აპოლონის იდეებით, მელანქოლიკურ იდეასთან გადაჯაჭვული ამდენი სინკრეტული ტიპის რელიგიური ფილოსოფიური მოძღვრებით სავსე, როგორ გააკეთებს 21 წლის ბიჭი პიეტას. ვერ გააკეთებ. ვარიანტი არის, ნიჩთან გენიასთან ერთად უნდა კონდეს დიდი შინაგანი, აი ბეკგრაუნდი, გამოცდილება. რა თქმა უნდა, ამას აძლევდა აი ეს გარემო, აი თუნდაც მას რო კითხეს რომ რატომ არისო შენი ღვთისმშობელი ბევრად უფრო ახალგაზრდა ვიდრე მისი ვაჟი რომ ეს მუხლებზე გადასვენებული პასუხი არა ჩვეულებრივი. იმიტომ რომ ქალწულებრიობა უხრწნელი და უბერებელია. ეს არის ნეოპლატონური იდეა. კავშირფროთ რა არის ნეოპლატონური და პლატონური. ერთს ვიტყვი მხოლოდ, ნეოპლატონური არის ის იდეა, რომელიც ემყარება იერარქიულობას, განვითარების აღმასვლის პოტენციას. ამავე დროს დაღმასვლისაც, მას წერესის იქვია. პლატონთან ის ზევით არის, ეს ქვევით არის. ის ამისი აჩდილია მხოლოდ. ანასახია ნეოპლატონიში განვითარების იდეა, პროგრესულობის იდეა. აი ეს გამოიყენეს ოთ რენესანსულ ტიპის ცნობიერების ადამიანებო და უკვე მიქელანჯელო, ლეონარდო და ვინჩი და ჩემი საყვარელი რაფაელ სანციო, რომელიც მართა შუქი არა. ნაკლებად არის დღეს ბევრი ის საყვარელი, მაგრამ დამერწმუნდა, მეგობრებო, 36 წლის ბიჭი იყო, უზა წავიდა ამ ქვეყნიდან და მართაც კარგი რაღაცა დაუწერა მისმა მეგობარმა პემბომ თუ არ ვცდები. სანამ ცოცხალი იყო, ბუნება ფიქრობდა არ მაჯობოსდა რომ მოკვდაო. ბუნება ფიქრობდა მეც მასთან ერთად არ მოკვდაო. მართაც ესე არის, ესე იგი, რაფალი მართ. ეს არის კვინტესენცია, აი მეხუთე ელემენტი რო გითხრათ ნამდვილად. მოკლედ, 4 აქაც დაждდა, 4 ტემპერამენტი, მელანქოლიკური ყველაზე მთავარია და გადავდივართ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. ფაუსტური იდეა იღებს კრებს თავის ძალას ეჭვიანი ადამიანი და მისი გენიალური გამოხატულება მეგობრებო არის უდიდესი მხატვარი ჩემთვის მაგალითად ეს მხატვარი არის ალბათ ერთ-ერთი გარღვევა სამყაროს ცნობიერებისა მისი სახელი არის მიქელანჯელო მერიზი მიქელანჯელო მერიზი გასაგებად რომ ვთქვა მას იგი არის პატარა ქალაქ კარავაჯოდან მიქელანჯელო კარავაჯო მიქელანჯელო დე კარავაჯო აი ეს არის უნიკალური ადამიანი მე არ ვიცი ახლა მე დრო რომ მქონდეს ბიოგრაფიასაც მოგიყვებოდი დიდი სიამოვნებით იმიტომ რომ რეალურად ეს არის ადამიანის ბიოგრაფია საოცრად არის გადაჯაჭვული მის ცხოვრებასთან შუქი შუქი მასთან წამყვანი შუქია ფაქტიურად ის პერსპექტივის იდეა რაც თავის დროზე პიერო დელა ფრანჩესკა მერე ლუკა პოჩოლიმ და ლეონარდომ განავითარეს უმაღლეს დონეზე აი ეს რომელიც აი კადრის დაყენებას როგორ გულისხმობს დღეს ხო ეს ყველაფერი ლუკა პოჩოლი და განსაკუთრებით პიერო დელა ფრანჩესკა პაოლო უჩელო ასევე ლეონარდოა ხო ეს რენესანსულია რომელიც რაფაელმა აიყვანა თავის ტანცებში უმაღლეს დონეზე აი ტონალური შუქჩტილის მოდელაციები და მოდელირება რა თქმა უნდა ეს არის მიქელანჯელო კარავაჯო ესე იგი არანორმალური ძალის მხატვარია ეს პატარა ბიჭი რეალურად უკვე 26 წლისა უკვე ქმნის საოცარ ქმნილებებს თუ მოხვდებით რომში და რომელ მუზეუმშიც არის აი იგივე ნეაპოლში იგივე თქვა თუ მოხვდებით რა თქმა უნდა მალტაზე სან ჯოვანის ეკლესიაში ნახავთ მის შედევრებს სას შუქი მოდულირებს შუქი პერსპექტივა ღარი პერსპექტივა არის პერცეფციული შეგრძნებადი პერსპექტივა აი ოღონდ შეგრძნებადი პერსპექტივა შუქით რაღაცა აქცენტირებული რაღაცა ჩამქრალია რაღაცა წინ მოდის თან ჩანს გაუთავებაც რომ აი შუქის მოდელირება დრამატურგიას ემორჩილება შუქის დრამატურგია ტიპიური კინემატოგრაფიული კადრია საოცრება აი მაგალითად თუ თქვენ მოხვდებით და ნახავთ ბრომში ასეთი ტაზარია სალუიჯი დეი ფრანჩეზი სან ლუიჯი წმინდა ფრანკთა ფრანკთა ესე კაპელა კონტორელის იქ არის წარმოდგენილი მისი შედევრი სახელად წმინდა მათეს მარტვილობა და წმინდა მარტის მოხმობა იქ ისეთ რაღაცებს აკეთებს შუქთან დაკავშირებით რეალურად გეუბნებით რომ ეს ნამუშევრები არის ქნილება რომელიც ლაპარაკობს გამოსახულების ახალ ცნობიერების დაბადებას, ეს შუქჩტილით აზროვნების ცნობიერება, მოდულაციები, დრამატურგიული მოდულაციები შუქით. ეს არის ფაუსტური ცნობიერება. რაღაცას ხედავ, რაღაცას ვერ ხედავ, რაღაცას გძნობ, მაგრამ განცდაში გაგძნობ ვერ გაიცნობიერე. ეს ფაუსტია. ფაუსტი აბსოლუტურად. შპენგლერი ლაპარაკობს, რომ ფაუსტური ცნობიერების ხატვარი არის რეალურად მხოლოდ და მხოლოდ პირველი, რა თქმა უნდა, რემბრანტი. ვეთანხმები, რომ რემბრანტი არის ფაუსტური ცნობიერების, მაგრამ პირველი ის არ არის. რადგანაც მას გამორჩა ეს ადამიანი, რომელსაც მიქელანჯელო და კარავაჯო. ესე იგი, იმიტომ რომ რეალურად
მან დაიწყო, რომ არა კარავაჯო არ იქნებოდა, არც გენიალური ველასკესი, რომელსაც ამდენი რამე გვასწავლა კინემატოგრაფისტებს და მხატვრებს, ხო, თქვა პერსპექტივის აწყობაზე, შუქის ანარეკლის იდეაზე, ჰაეროვან პერსპექტივაზე, რომელიც ისევ და ისევ სხვათა შორის არის ამ გენიალურ ადამიანთან დაკავშირებული, როგორც არის კარავაჯო და რა თქმა უნდა, ყველაზე აუღებელი სიმაღლე ჩემისაზრით გამოსახულების ისტორიაში, რა თქმა უნდა, ეს არის რემბრანდტთან ერთად შემდგომ, რა თქმა უნდა, ეს არის ფაუსტური ცნობერების აი კულმინაცია, რა თქმა უნდა, ეს არის იანვარი მერი. იმით რომ აქ ახლა რა ხდება? ფაუსტური ცნობერება რას გულისხმობს? რომ შენ გაქვს დასკვნები, უბრალოდ გაქვს გარკვეული დაკვირვებები, დასკვნები კიდე გამოიტანო, სხვავ შეკითხებს შეიძლება პასუხები არ მიიღო, მაგრამ სამაგიეროდ გაქვს აქცენტების დასმის უნარი. რაღაცას მიაქციო ყურადღება, რაღაცა ჩააქრო, რაღაცა გამოანათო, რაღაცა გააჩინო, რაღაცა არა. მაგრამ რეალურად გაუთავებად კვლევის პროცესში ხარ. აბა დავაკვირდეთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე ხა უბრალოდ უნდა წარმოიდგინოთ ჩემთან ერთად ხოლმე მეტი საშუალება არ არის. რემბრანდტ ჰარმეს ვან რაინის პირველი ახალგაზრდობის კარგი მდგომარეობის სურათი. კარგად არის ბიჭი. ცოლი ყავს სასკია. შეძლებული ბიურგერის ქალიშვილი. მუხლებზე უძის ეს გოგო. აცვია ხავერდის მოსასხამი დასაცმელი. დაშნა გვერდით მოოქროვილი. მუხლებზე გოგო უძის. არა შეიძლება ახალგაზრდა გოგო მდიდარითან, თვითონაც უკვე მდიდარი გახდა, ახურავს ქუდი ასეთი უძვირფასესი ხავერდით იქ ფრთებით და ხელში უჭირავს ბროლის ჭურჭელი, რომელიც შავსია შამპანურით. იმ დროს შამპანურითან ნამდვილი. Ну განცხრომა პირდაპირი გაგებით. ამას უყურებ როგორც აი კარგად ქონდა შემოსავალი ქონდა, დიდი ფული ქონდა, ოჯახი ძლიერი იყო და ასეთ შემდეგ. იცით რომ ესე არ არის? ზუსტად რამდენიმე წლის შემდეგ, როცა სასკია მოუკვდება მას და ეს მართლაც დიდი ტრაგედია იყო, მას აქვს მეორე და ერთ-ერთი უდიდესი სურათი. მას ახლა თქვია უძღებიშვილის დაბრუნება. მე პირადად მიმაჩნია, რომ ფაუსტური გზის არანორმალურად ძლიერი გამოხატულია. ფაუსტური ადამიანი მარტოსული ადამიანია. ეს თვითონ იყო სანამ ფული ქონდა უძღებიშვილი. როცა მამამ ბევრი მისცა პირველი, სადაც სასკია მუხლებს უძღებს ხელში შამპანურის სავსეჭი ქაუჭირას. ხოლო ბოლოში თვითონ ბრუნდება მამასთან. და ამჟამს მახსენდება ხოლმე დიდი ნოვალისის, დიდი აპოლონური პოეტის ფრიდრიხ ფონ ჰარდერბერგის ნოვალისის, ეს ქართულად ჯეჯილის გენიალური პოეტია გოეთეს პერიოდის. ასეთი ფრაზა, როცა ვიღლებით და ვიტანჯებით ამდენი ძიებისაგან ჩვენ გვინდა დაბრუნება, შინ მამასთან. აი ეს არის აბსოლუტურად გენიალურად დასმული ამ სურათში, უძღებიშვილის დაბრუნება. ეხლა ნამდვილად არ მენატრება რუსეთში წასვლა რა, ნამდვილად არანაირად. აი მარტო ამ სურათის ნახვა მინდა, ეგაქ ეკატერინე მიყიდა ეგ სურათი, ეკატერინე მეორემ და იყიდა. როგორ მითხარო ევროპის ნორმალურ ქვეყანაში იყოს, ჩავიდე და ნახო კიდევ ერთხელ, ჩავეხუტო, იმიტომ რომ მთელი ბავშვობა მარტო ამ სურათს ამას გატარებული, იმიტომ რომ წარმოუდგენელია უძღე რა ხდება იქ, მამის ხელებს დააკვირდეთ, შუქის მოდულაციებს, მოდელირებას, ტონალურ თამარს და რა თქმა უნდა ფერი. რა არის ეს ფერი? სუბსტანციური ფერი. ეხლა მე მითხა ხაზი გავუსვარო, ის არ არის ზუსტად დადგენილი, მაგრამ ამბობენ რომ იგი იცნობდა სპინოზას. სუბსტანციაზე სპინოზას სერიოზული გამოკვლევები აქვს ჩატარებული სუბსტანციურობის შესახებ. აი თუ კი მართა გინდა რაღაც უცნაური ალქიმიური სუბსტანციურობა, აი არსობრივი სუბსტანციურობა ნახო რა არის თვითონ ფერი, ექსისტენციის ფერი, რა თქმა უნდა ეს არის ის უცნაური მოტალახის პრო ოქროსფერ მრუმე. რომელსაც აკეთებს ალბათ ყველაზე დიდი ფაუსტური მხატვარი, რომელსაც სახელად ჰქვია რემბრანდტი, ხო? აი ამ სურათში ეს კვინტისირებულია. სხვა შორის ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ ლუამბობე რო ღარიბი იყო, რა თქმა უნდა ღარიბი იყო, იგი არ გამოვიდოდა მისგან რუბენსი. მას არ აინტერესებდა თანამდებობები, თქვა მეფეებისგან, ტაშის დაკვრა, ხა რუბენსი უდიდესი მხატვარია, მაგრამ მაინც მაგრამ მისთვის თავი იყო, რომ ყოფილიყო მარტო და საკუთარ თავში გარინდებული, ჩაზირული და ამას აკეთებს აბსოლუტ არანორმალური ძლიერი ფერწერით, რომელიც თავის ფერს თვითონ ადგენდა, თვითონ ამუშავებდა, თვითონ ხსნიდა, გამხსნელებს თვითონ იყენებდა და რაც ყველაზე მთავარია და რომელიც მე ძალიან მომწონს, თვითონ ექსოვდა ტილოსაც ხოთა შორის და მინახავს რომ თვითონ იმით ექსოვდაო რომ ღარიბი იყო და არა ასე ღარიბიც არისო. ტილოს ფაქტურა სუბსტანციის შემადგენელი ნაწილი იყო და ეს კიდევ ერთხელ ფაუსტურ ცნობიერების ერთ-ერთ განსაკუთრებულ მომენტს წარმოადგენს. ფაქტიურად, აი ეს ხაზი ჩრდილოეთი, სამხრეთი რაღაც ერთმანეთს გავს და ავსებს, არა? როგორც აღმოსავლეთი და დასავლეთი, არა? ამ შემთხვევაში აღმოსავლეთი და დასავლეთი აპოლონური და დიონისური და ჩრდილოეთი და სამხრეთი როგორც ფაუსტური და მაგიური. ერთმანეთს ავსებს. მაგია არის ხა ამაში რა, რა თქმა უნდა, ბევრი ლაპარაკი. თამით უმეტეს საოცრად უყარს. სხვა შორს ამასაც აზრების გაჩნდა რომ ებრაელი იყო და იმიტომ, რომ ებრაელთა უბანში ცხოვრობდა ამსტერდამში, არ იყო იგი ებრაელი, იგი იყო
თუმცა რა ყოფილიყო არც არაფერი მაგაში გასაკვირი არ იყო, მაგრამ ებრაელებს ეკრძალებოდათ ხატვა მოგეხსენებათ. გამოსახულება მათთვის კერპი იყო, იგი არ იყო ებრაელი, უნდა გითხრათ რომ იგი იყო ერთი, ახლა ეს პატრა საიდუმლოს გამომჟღარი პროფეს ნაკლებად არის ცნობილი, იყო ესეთი ძალიან ძლიერი საიდუმლო ორდენის სექტას შეიძლება თქვა, ეს წევრი, რომელსაც სოსესიანალთა მოძრაობა ეწოდებოდა და იყო დაკავშირებული როზენკრეცელ მოძრაობასთან, რომელიც გარკვეულ თვალსაზრისით გრძელავდა ალქიმიის ელემენტის იყო, იქ სწორედ აი სიცოცხლის ელექსირის ძიება და სასიცოცხლო ვერცხლის წყლის ესეთი ალკაჰესტ ის რომ ყველაფერს ადნობს ერთმანეთში შეერწყავს ამის ძიების გზაზე იდგა, თუ შეიძლება ასე თქოს, ყოველ შემთხვევაში ასე იყო გავრცელებული ამ მოძღვრებაში. ამ გაერთიანების წევრი იყო და ეს მისთვის ძალიან დიდ რამეს ნიშნავდა და კიდევ ერთ რაღაცას დაუმატებ რემბრანტთა დაკავშირებით, როგორც დიდი ფაუსტური ადამიანი რომ ყველაფერს მოიცავს. მას აქვს ერთი ორი, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ერთი ავტოპორტრეტი, თვითონ დგას პალიტრის ხელში, ეს არის ერთადერთი სურათი, სადაც იგი პალიტრის ხელშია სხვადასხვაურის. დაღლილი კაცია, დაახლოებით 57-18 წლის არის. დგას 62 წელსა გარდაიცვალა. დგას და უკან არის ორი მრგვალი რგოლი. თვალთი გეუბნება დიდი ფაუსტური მხატვარი, ესე იგი ყველა არაფერს არ აკეთებს. გეუბნება რომ მე ხელში პალიტრა მიჭირავს ფუნჯებით. ეს მხატვარი ვარ და უკან ორი რგოლი, რა სიშეს ორი რგოლი. შეკითხები მასებს ხო? თქვენც ალბათ გაგიშთოთ ხო შეკითხვა რატომ? რისთვის? რასთან არის კავშირში? ახსნა არც ისე რთულია და არც ისე მარტივი. ჩვენ ვიცით ჯოტოს ცხოვრებიდან, რომ ჯოტო ტრაბახობდა, ამაყობდა უბრალოდ ტრაბახია, ჯოტოს როგორ თქვა ტრაბახი, ამაყობდა, რომ შეეძლო ხელის ერთი მოსმით გააკეთებინა სრული წრე. ეს ნიშნავს მიმართება ტრადიციასთან, ხო? სრული წრე, აბსოლუტურად. ამავე დროს არის არანორმალურად საინტერესო ლეგენდა ორ ლეგენდალურ ბერძენ მხატვარზე, ეგეჩენი კულტურათა ერთიანობა. აპელესი თუ გაიგეთ ასეთი მხატვარი, კარის მხატვარი იყო, კონკრეტულად ალექსანდრე მაკედონელის. ახლა ალექსანდრე მაკედონელის კარის მხატვარი რო იქნება, რას ნიშნავს უკვე გასაგებია, ხო? მასთან მოვიდა ასევე ძალიან დიდი მხატვარი ზევსისი. სტუმრად. კითხა თავის იმას, რა ქვია, სახში მოვიდა და აკაკულა გაუღო მოსამსახურემ და სად არის ჩემი მეგობარი აპელესიო? წასულია აგორაზეო. კი ბატონო, ვინ ბრძანდებითო? ო, აი დაინახე იქ დაფა იყო. ეხა მიხვდება ვინც არის, აი იყო ფუნჯი და წრე შემოავლა. ეს ნახა, ამას ნახავს და მიხვდება ვინ იყო აქ და მე წავალო და მოვალ და ამავე ხანშიო. ეხა საათს არ ვამბობ, იმით რომ საათის გაგება ბერძნებს არ აქვთ ისეთი, ხო? რამდენი წვეთი წყალი ჩამოვარდებაო რა, ალბათ ასე იტყოდა, ხო? ეს იმაში ქართა კოშკი. ეს ასეთი მათი საათი ეგიყო ათენში, ქართა კოშკი, ხო? ну кай გავიდა გარკვეული ხალი მოვიდა ეხა ეს აპელესი შეხედა ვინ იყო აი იყო აი ესე გააკეთა ა ზექსის ყოფილა უკაც ხო მაგრამ ეხა მაგას ვერ დაველოდები მაგის დრო არა მაქვსო და აი შემოვლო მეორე წრე და აი მეც ეხა მალე მოვალო რამდენი წვეთის ჩამოვარდი შემდეგო წავიდა მე მოვიდა ის იყო აი ეს დაგიტოვათო ო გავუკეთებელ კიდე შემოვლო ესე 4 თუ 5 ასეთი წრე შემოავლეს წარმოგიდგენ რა საოცრება იყო და აი სწორედ ეს ნიშნავს ტრადიციას ხო ეს ალბათ გაინტერესებს რა მოუვიდა ნამუშევარს ამ ქნილებას ეს აღარ გადაუხატიათ აღარ გადაუწერიათ არაფერი როგორც ამბობენ ეს მერე ხდება რომში და როდესაც დიდი ხანძარი მოხდა ნერონის ნერონის პერიოდში ვესტას ტაძარში ინახებოდა იქ დაიწვა. Ну, რა ვიცი, ასეთი ლეგენდა არსებობს, მაგრამ ეს ლეგენდა ლამაზია, ბუნებრივია. ესე ფაქტიურად ისევ რემბრანტა გადმოვალ, რემბრანტი გვაკავშირებს ამ სამყაროსთან. რემბრანტი გეუბნება, რომ მე ფაუსტური სულის კაცი ვარ, ყველაფერს შევიწოვ. როგორც ჩემი ეს ოქროს ფერმოტალახის ბრომურუმე გარემო, ყველაფერი ჩემშია და ამავე დროს ვარ ეს. შეკითხებით სავსე მარტო სული ადამიანი, მაძიებელი ფაუსტური სულის. საოცრად ხო თვითონ ხაც ახერა, მუსიკაში რები ხდება ამ დროს კაც. ასევე რეები იწება ხო რა ძრები ამ შემთხვევაში ასე რომ საქმე გოგი ძალიან საინტერესო პოლარობებთან პოლარობა და ამავე დროს ეს 4 ტემპერამენტი 4 მიმართება რომ უყურებ ხოლმე თქვათ იგივე აი ჩემ თავს რომ აკვირდები და თქვენ საი გირჩევთ აკვირდეთ საკუთარ თავს როცა რამეს აკეთებთ ხო რა იმპულსებიდან გამოდიხართ შეკითხები გაწუხებთ ქმედების აუხსნელი სურვილი გაქვთ თუ გარკვეული სისტემა გაქვთ ამ სისტემას ახორციელებთ თუ აუხსნელია სიზმარში დაგესისმრათ მარტივად გეუბნება სქემა აი მაგალითად მე ჩემთავს განვიხილავ უცბად გეტყვით აპოლონური ტიპის ნატურად იმიტომ მე ვიცი რას ვაკეთებ ძირითადად ვიცი ხო მაგრამ თუ გინდათ რომ წარმატებას მიაღწიოთ როგორც გვასწავლიან დიდი კულტურის კორიფები გვასწავლიან ერთმანეთში უნდა შეერწყან ერთმანეთში აი მაგალითად როცა უყურებ და უსმენთ უბრალოდ კარგი უყურებაზე მე რე ვიტყვი ორი სიტყვით ბეთჰოვენს
Petkhoveni ghrmari tu amaglebuli pirvel rikshi chemtasve gitkhebi me me gavtse pasukh tu sheleba kho tu tkneba davet akhvet ratkonda ghrma ratkonda ghrma magra meskhra simfoniashi amaglebulia tanakhe shileris teksti gamoiqena kho apolonuri so sistema როგორც კი შეერთა გამოვიდა სასწაული რა. აი როუსმენ მაგალითად რიხარდ ვაგნერს რა თქმა უნდა ამაღლებულია სუ სისტემა, ლაითემები სუ სისტემა, ჰაგენის ეს რა ქვია თემა ჰაგენი თქო ლაპარაკობს ბრუნჰილდზე ხო? და უბრალოდ დაედო ბრუნჰილდის თემა. თემები ამ შემთხვევაში მუსიკალურ თემებზე ლაპარაკობ. და უცებ ელაპარაკება ზიგფრიდს მესამე თემა დაედო. სუ სისტემები მუშაობს. მაგრამ როდის არის ცით ვაგნერი მართა ვაგნერი როდესაც ყველაფერი სიღრმეში ჩამოდის და ტრისტან და იზოლდეს ფინალი როცა მოლოდინია ვნებიანი მოლოდინია სას თვითონ კვდება და შენ გადარჩები მაყურებელი ეს უკვე არისტოტელეს უკვე ძირითადი ტრაგედიის იდეა არ მიდეხა მაგაზე გავაგზავნე ესე ფაქტიოდ ერთმანეთის სადაც ერთმანეთს ეხება ერთმანეთში იკვეთება როდის არის ვან გოგის საოცრება ვან გოგი ჩემთვის ღრმა არის ანგოგი ჩემთვის ღრმა არის, როდის არის საოცრება, როცა მზეზე გამოდის, შუქზე ზიარება, ამიტომ გარბის ქუცაც არი ხურავს. ნუ ბოლომდე მზე იგრძნობს თავის ყეწერებს, ერთად წერს, ფანტასტიკურ რაღაცას წერს. ჭრიჭინასავით ჭრიჭინებ მინდორში და ვარ ბედნიერი მზის შემყურე და ლურჯიცის. საოცრება არა, ესე ფაქტობრივად ამ მზეს ეძლევა, შუქზე ეძლევა, რომ აი ეს თვითონ შიგნით გაუცნობიერებელი როაქვს, აი რომელიც შეიძლება დაღუპოს, ხო და რეალურად ასეც არის, ხო? ეგ უყვა სწორედ არა. ასმის ხორებაში ეს აი გაუცნობიერებელის მოთოკვის სურვილია გაუთავებად ეს სიყვარულებსაც იმიტომ ეძებს ხო ასო გაურკვეველ ქალებთან ზოგთან ზოგთან ისე ზოგნას მა ყველგან ტანჯვის მერია ხო მზესია სამაგოდ მეორე მისი ანტიბოდი საოცარი ადამიანი პოლ სეზანი პერიკით წინა ღამეს სქემას დახატავს და მეორე დღეს გავა მინდორში რომ ეს სქემა მოარგოს სანტ ვიქტუარის წმინდა გამარჯვების თას წმინდა ფერისვალების ეს პერიკით მაგრამ თუ შევიდა ბოლომდე მართა გამოქვაბულებში შევაცნობიერებით გაასხივებს აი იმას წააგავს მაგიურიც კი ხდება ხო აი საინტერესოა თვითონ ეს ერთობლებაში როგორ ხდება გოგენი საინტერესოა სად გაუშვებთ გოგენს არ გაუშვებთ სამხრეთში მაგიურში აბა რატო გარბის გაუთავებად სამხრეთისკენ რატო მიდის მარკიზის კუნძულებს რატო მიდის ტაიტიში რა უნდა იქ რას ეძებს რა ის რა ბუნებრივს ეძებს სხვადასხვა საოცრად აქვს გაკეთებული რუსოს სადღა დახტი მაგრამ არ მინდა დაგაღალოთ აი რუსოსთან თუ გაგვთან ნახი ჟაგჟაგ რუსოზეა ლაპარაკი იგი ამბობს რომ კეთილი ადამიანი არის ვინ ის ვინც ბუნებასთან დაბრუნდა ბუნებასთან ადამიანი ხდება კეთილი რა ვიცი ხა რამდენად გიჯერათ მაგის არ ვიცი მაგრამ ეს კაცი ამას ამტკიცებდა და თავის წიგში რომელიც აღსდას დაუკავშირა ემილი მაგაზე ლაპარაკობს გაუთავებად არა რა აი ბუნება სრულყოფს ბუნებას სრულყოფილების ჰარმონიულობის მომცემია და ასე შემდეგ მაგრამ ჰოპსის უცხანარად ფიქრობს ის ამბობს პირიქით ადამიანი მგელი ადამიანის მიმართ ლუპუსეს ხო ხომონი ხომის ლუპუსეს ხო შეკავ პირიქით ადამიანი თუ არ გამუშტროე პირიქით ბუნებრივი ძალა მისი ბუნებრივი არსი მისი არის პირიქით დამანგრეველი და კაცი ჭამია კი არა უბედურებაა ყველაფერი აი სწორედ თუ ამ კუთხით შეხვედრათ რა თქმა უნდა თუ შეხვედრათ აი ჩვენს არაჩვეულ გოგენს სწორედ აკეთებს იმას რომ იგი არის მიდის ბუნებასთან ოღონდ მართლა იქ საოცრებებს აკეთებს ხა შეიძლება ჩემთან ზოგიქხები ხომ რატო ვერ მოძოვეს ერთად ვან გოგმა და გოგენმა ხო საინტერესოა ხო პასუხი მაქვს ხოთაშორის და ძალიან საინტერესოა არ შეიძლებაოდა მან ეს მათ ესეთი გამოსულოდა თისას მას უნდოდა ვან გოგს უნდოდა გაეკეთებინა სამხრეთის სახელოსნო ეს უნდა ყოფილიყო ქრისტიანულ არტისტთა გაერთიანება უბრალოდ არტისტთა ქრისტიანული გაერთიანება საძმო სამხრეთის სახელოსნო ერქვა არლში ყვითლათაც იმიტომ შეღება ის შენობა ყვითლად შეღება სხვა შორის იგი ძალიან ნიშნობლივია ამის შემდეგ არის მე მგონი ხო ცოტა ჭკუას უსტებისთვის ყვითლად როღება ხოლმე ხო მაგრამ ეს თვითონ შეღება ის სახლის და ყოფილიყო მზის სახლი უნდა ყოფილიყო ფაქტიურად ეს და ყოფილიყო თომაზო კამპანელას იდეა რო იყო ხო ჩიტალელ სოლეროს მზის ქალაქის იდეის განხორციელება ყოფილიყო ეს უნდა ყოფილიყო უტოპიური პროექტი სადაც არტისტები იცხოვრებდნენ ერთმანეთს სიამტკივილობით ეხა ეს უნდა და ეხა გოგენს კაცი თავის მისტიკურს არ შეა ჩაძირული აბსოლუტოდ მისტიკურშია ხო და გოგენს პერიქით გოგენს უნდა და სწორედ უშუალო კონტაქტი სამყაროსთან იმ სამყაროს იდუმა აუხსნალო სამყაროსთან და სადღაც მაგიურთან რა თქმა უნდა და მოახერხა კიდევაც ეს თუნდაც აი მის ერთ-ერთი ტახა რა ქვია ტახ ტიხაიო თუ რაღაც ასეთი ზუსტად შეიძლება არ მახსოვს მისი ცოლი რო დახატა დააწერა კიდევაც მის ცოლს ხო შეიძლება ძალიან ეროტიკული გამოსახულებაა დააწერა კიდევაც მეფის ცოლი თავისი საკუთარი ცოლია სხვა შორის რომელიც თავის ხეულის ყიდვით მოქონდა მისთვის
გაყიდვით, მოკონდა საგვები. ეს ძალიან შანდობლები. მოკლედ, იმის გამო, რომ რა თქმა უნდა, ეს სხვადასხვა მოდელები მაქვს, ორივე უტოპია. და მეოთხე, ძალიან საინტერესოა, მე-20 საუკუნემდე ვინ გვაჩუქა ფაუსტურის მხატვრის არქეტიპა, თუმცა ბევრია ასეთი ტიპის, მაგრამ მე მაინც დაგეხმარებით და ვიტყვი, რომ ეს არის ედვარდ მუნკი. ყველა მიცით რა თქმა უნდა ედვარდ მუნკის, განსაკუთრებით კივილი. მე ცოტა ნერვებს მიჭრის ეს სურათი ამ ბოლო დროს, იმიტომ ძალიან პოპულარულია, მაგრამ მე ხაზგასმით მინდა თქვა, რომ ედვარდ მუნკი მართლა არის ფაუსტური ხელოვნება. ესეც ისეთივე დევნილია, როგორც გოგენი, ისეთივე დევნილია, როგორც ვან გოგი, აბსოლუტურად. ერთი არის დევნილი საკუთარ სიღრმეში, სინათლის ძიებით, მეორე დევნილია თავის გაუცნობიერებელში, თავის მაგიურში, ისე ვერ ვკითხო, სინათლის ძიებით. ის კიდევ ასკეტია სეზანი, იმიტომაც მართლა სხვადასხვა ასკეტია, მთელი თავის ცხოვრება ასკეტური ცხოვრებით ცხოვრობდა, სხვაში ამბობდა კიდევაც ისეთი კაი ნატურა, კაცს გავსო, ქალზე ლაპარაკობდა სხვადასხვა. და მისი ავტოპორტრეტები ნახოთ და მისი ცოლის პორტრეტები მიხვდებით, რომ არანაირი საერთო მის პორტრეტს აი ამ ვნებასთან, ან გზნობასთან არ არის, მხოლოდ და მხოლოდ სისტემა სეზანზე გულისხმობ. და ვინ არის ახლა ჩვენი მუნკი? ჩემთვის პირადად მისი არანორმალურად ძლიერი ჩემთვის სურათი არის ბოლო მისი ნამუშევარი. კონჩიგილეთ ნახოთ ავტოპორტრეტი საათსა და საწოლს შორის. მე რომ მკითხო, ეს არის უნიკალური ქმნილება, უკვე თვითონ გეუბნება სურათი, რასაც გაქვს საქმე რა, საათი და საწოლი. საწოლი ფაქტიურად რომელიც უკვე დასასრულს ნიშნავს, საათი კიდე ვისურთ დრო გადის, იმიტომ რომ ფაუსტური როგორც ასეთი დროსთან პირდაპირ კავშირშია, კონტინუუმთან, დროისა, წყვეტობასთან, ამავე დროს წყვეტილობასთან კავშირშია. ეს არ არის მარადისობა, არც უკვდავობა არის. ეს არის უკვდავობა და წყვეტილობა. და ეს არის საოცარი ამ ქნილებაში, ამიტომ ამ ხატვარში ძალიან ბევრ რამეს სწორედ იმ ადამიანების შინაგან მდგომარეობაში ხედავთ, რომელიც შეიძლება აღმოვაჩინოთ, თქვათ, ისეთ დიდ დრამატურგში, არ ვიცი, ამდად გიყვართ, როგორც არის ჰენრიკ იბსენი. სხვა შორის, ძალიან მათ შორის ურთიერთობა ჰქონდათ ჰენრიკ იბსენს მას და მუნკი ამაყობდა, რომ ძალიან ბევრი იდეა ჰენრიკ იბსენს, რომელიც ჰქონდა, მისგან ჰქონდა აღებული და მე მგონია, რომ ასე იყო. თუმცა იბსენი არ აღიარებს ამას, არც წერილში იგი ამას ამბობს, თუმცა ამბობს, რომ კეთილგანწყობილია მის მიმართ. ასე რომ რეალურად ეს პროცესი არ შეწყვეტილა, ეს პროცესი არსებობს, ეს ოთხი სტიმული, ერთი იმპულსი, ოთხი საწყისი, რა თქმა უნდა, პარალელში ერთად მუშაობს. უბრალოდ კიდევ ერთხელ მოგიწოდებ, თქვენ თავს დააკვირდეთ, მეც ვაკვირდები ჩემ თავს და სწავლობ, იმიტომ რეალურად როგორც იტყვია, სწავლა სიკვდილამდე უფრო მეტიც. ხო, და ასე რომ რეალურად ეს ოთხი მომენტი მუშაობს და უბრალოდ რა გზით გინდათ განვითარდეთ. ჩვენ უნდა იცოდეთ სად გეღართ, გარკვიოთ ვინ ხართ და მე საით მიდიხართ და აუცილებლად დაბრუნდეთ საკუთარ სახლში მამასთან. ამით დავამთავროთ მაშინ დღეს ჩემო ძვირფასო მეგობრებო.